მადლობისა ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით. დღეს აღარ არის ჩვენი დღე. მე გუშინ თქვი, რომ 365 დღე არის თქვენი დღე. ასე რომ გილოცავთ. თქვენ დღეს. და ძალიან საინტერესო თემა მოუზადეთ დღეს ჩვენს მაყურებელს. საინტერესო და ძალიან ხო, იცი რა, მე რამდენადაც გამიგია ხოლმე ხშირად სტარი ესეთი შექმნება, როდესაც აი ამ დიაგნოზს აღმოუჩენენ, ხო, ადამიანებს. პირველ რიგში ალბათ შიშიუფლებათ, შემდეგ გაურკვევლობა, შემდეგ მოქმედება, არის ეს საიდან დაიწყო ამ შემთხვევაში. საუბრობთ ეგრეთ წოდებული კოპაციუნტებზე და ეს მართლმადიდებლად მეხით გავარდა, თუმცა ნიკა თუ ადრე ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად უკურნებლად ითვლებოდა ესენი, დღესდღეობით ასე აღარ არის საბედნიეროდ და უკურნებელი სენი აღარ გვქონდა. ხო, ეს აღარ არის განაჩენი, რაც მთავარია, თავისუფლად შეიძლება რომ ეს ყველაფერი იყოს განკურნებული რა. კი, ძალიან ბევრი ადამიანია მე ვიცნობ პირადად რამდენიმეს, ვინც სრულად გამოჯანმრთელდა და ამ შემთხვევაში სულ მგონია რომ სადღაც პირველ რიგში არის შენ რას დაიჯერებ და როგორ დაიჯერებ, რომ აუცილებლად კარგად იქნები, რა თქმა უნდა, სწორ მკურნალობასთან ერთად და მე ერთი ამონარიდი მინდა წაგიკითხოთ. და შემდეგ კეთხვით საიდან არის ეს ამონარიდი. ხვალ კლინიკაში მივდივარ, რადგან ყოველთვის მძულდა თეთრი კედლები. ეს არის მიზეზი, რის გამოც უკვდავება გადავწყვიტე და სიკვდილთან ბანქოს მოგება სწორედ მაშინ, როცა საუკეთესო კარტი მას ეჭირა და მე არაფერი. ეს არის ამონარიდი იმ წიგნიდან, რომელიც დაწერა გიორგი კეკელიძემ და გიორგი კეკელიძეს, არ ვიცი, ნებისმიერ თემაზე შეუძლია ისე წეროს, რომ იყოს ყოველთვის განსაკუთრებული და ყოველთვის რაღაცა ისეთი მე პირადად ისეთი ემოცია მეუფლება ხოლმე რომ მგონია რომ ყველა სულში და გულში და ტვინში იხედება ეს ადამიანი და ისე წერს. ხო, და აი ამ თემასთან დაკავშირებით ესე მხატვრულად გადმოსცე რეალური ისტორიები არ მგონია მარტივი იყოს, ხო? და რეალურად გიორგისგან მოვისმენთ. ხო, რა თქმა უნდა და გიორგისთან ერთად გვეყოლება ასევე ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი, არ ვიცი, უდიდესი ენერგიის მატარებელი ადამიანი. უდიდესი დადებითი ენერგიის მატარებელი. კი ბატონო, ენერგიის მატარებელი ადამიანი არსენ გვენეტაძე, რომელიც ჩვენი მეგობარია. მე ესე პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის არა მარტო ჩვენი, ძალიან ბევრი ადამიანის მეგობარი და რაღაცები და შესაბამისად ძალიან ბევრი მადლიერი ადამიანი ყავს ასევე გარდა მეგობრისა. მეგობარი მოვიწია ჩვენი სტუმრები, ხო? მოვძადით ბატონო. შეიძლება. როგორც თქვით ბატონი არსენ გვენეტაძე? სალამი. თქვენ თქვით რომ ბედნიერება და ბედნიერების 85% ადამიანურ ურთიერთობებშია და სწორედ ამიტომ ეს ჩვენს მიერ ნახატი და ჩვენს მიერ შექმნილი სიცოცხლეების რაოდენობა ევერესტის სიმაღლეს რო გასცდა. რა მაგარია, დავბძანეთ შეიძლება ბატონო. სადაც გაგიხარებათ. გიორგი, მოვზადდი. სიცოცხლე გახდა ბედნიერება, როცა ვისწავლე მისი ფერება. როგორ ხარ? და კარგია. დიდი მადლობა. სალამი. გიორგისგან დავიწყოთ, მე მგონი. მარიამი შემოგვიერთდება, ეხლა ტექნიკური პრობლემა ქონდა და ხარვეზი. გამოასწორა მე მგონი და მოვა ეხლა მე ჩაუჯექი უკვე ვათვალიერებ ხო? გიორგისგან დავიწყოთ, ხო? ეხლა სანამ შემოხვიდოდი ეთერში ვთქვი, რომ არ მგონია რომ მარტივი იყოს ამ თემაზე მუშაობა. გამხატრულება, ამ ისტორიების მოსმენა, აი, ჯერ როგორ უძლებ ამ ყველაფერს? მართართულია, ეხლა რეალურად. გაძლევს ადამიანი. ჩემისაც ბევრის გამიძლია ასე. რეალურად როგორც მწერლისთვის გარკვეულწილად ხო. გაძლების მიღმა საინტერესო მისიაც არის. მოკლედ მოგესალმებით. დილა თუ შვა დღე მშვიდობისა ყველას მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა დროის დათმობისთვის. ძალიან რთული მისია იყო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიუხედავად და ამავდროულად გარკვეულწილად მიხედვით იმისა,
რომ ბატონი არსენი ძალიან საინტერესო პერსონაჟია, ბუნებრივია ის თანდევი ამბავი, რომელიც ახლდა მის ცხოვრებას და რომელიც ბუნებრივია განზოგადებულია ამ ტექსტში და გარკვეულწილად ერწყმის თან ძალიან ბევრი სხვა ადამიანის გამოცდილება ემოციურ დონეზე და არა სიუჟეტური აზრით, იმიტომ რომ სიუჟეტი მიყვება ერთ გმირს მის ცხოვრებას, თუმცა იქ შინაგანი მონოლოგები, რაღაც ტიპის მხატვრული გადაწყვეტები, მათ შორის ფინალი ძალიან პოსტმოდერნული და ცოტა დამაბნეველიც არის და გათამაშებული არის რამდენიმე სცენა მსოფლიო ლიტერატურიდან და ანთროპოლოგიიდან და გარკვეულწილად ეყრდნობა არქეტიპების ამბავს, იქ იუნგი არის, ცოტა ოჰენრია და შემდეგ საბოლოო ჯამში ბუნებრივია ძალიან რთული და დამდგუნველი პროცესიც იყო მათ შორის, მაგრამ რახანაც ეს ყველაფერი გულისხმობდა გამარჯვების ისტორიას და მე ვიცოდი რომ ეს გამარჯვების ისტორია იყო, ბუნებრივია რაღაცნაირად თქვათ თამდევი ოპტიმიზმი ამ პროცესს ახლდა. გარკვეულწილად სადღაც შორს ედგარ პოს ყორანივით, ოღონდ კარგი ყორანივით. ამ შემთხვევაში ზევიდან დაგჩხაოდა და შესაბამისად გარკვეულწილად ეს მოტივაცია აძლიერებდა ჩემს მუხტს და სურვილს, რომ დამეწერა წიგნი, რომელიც იმედის მომცემი იქნებოდა ბევრი ადამიანისთვის. სიკვდილის გაუქმება, ასე ხო, ეს მეტაფორაა, ბუნებრივია და ეს სათაური დიალოგში დაიბადა მე და ბატონი არსენი ხშირად ხვდებოდით თავიდან, მერე მქონდა ეს და აქტიური კომუნიკაცია უკვე სოციალური, თქვათ, მატარებლებით და შესაბამისად გარკვეულწილად პროცესით ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს გვთავაზობდა და მათ შორის ეს სათაურიც ამ პროცესმა შემოგთავაზა. ეს არის მცდელობა იმის, რომ ადამიანმა საკუთარ თავში გააუქმოს სიკვდილი. ჩვენ ბუნებრივია არ გვაქვს ნაიური ილუზია, რომ ადამიანი უკვდავი გახდება ფიზიკური აზრით. მაგრამ რეალურად ჩვენი სურვილი არის ის, რომ როცა ცოცხლობთ, ჩვენთვის სიკვდილი იყოს თამაშგარეთ. და რეალურად ეს მიზანიც იყო გარკვეულწილად, არა ყალბი, არა ესეთი რაღაცა ხელოვნური და ზერელედ მოტივაციის მომცემი ფრაზები და არამედ შეძლების დაგვარად იმ სიღრმეების მოსინჯვით, რომელიც ადამიანს ამას აგრძნობინებს. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ კიბო არ არის განაჩენი. მაგრამ რეალურად ამავდროულად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამბების ხელოვნური შემსუბუქება არც ერთ შემთხვევაში არ იწვევს რეალურ გაიოლებას მოცემულობას. რა თქმა უნდა, ეს არის დიდი ბრძოლის ველი. და ამ ბრძოლის ველს დღესაც ხავს არაერთი მეომარი საქართველოში და გარკვეულწილად სიმბოლურად ეს წიგნი ეძღვნება სწორედ მათ იმ ადამიანებს, ვინც შეიძლება გუშინ დღეს შეიტყო ამ დიაგნოზის შესახებ, ვინც ახლა იბრძვის ამ ყველაფერს, რომ ამ ბრძოლას აუცილებლად აქვს აზრი და მით უფრო რომ რეალურად მედიცინა ვითარდება დინამიკურად, მით უფრო რომ სოფლიო გარკვეულწილად გულისხმობ ამ შემთხვევაში სამედიცინო საზოგადოებებს მკვეთრად ორიენტირებულია ამ დაავადების დამარცხებაზე, ჩვენ უნდა წინდაწინვე განვეწყოთ ოპტიმისტურად და საბრძოლველად. ეს არის ამ წიგნის ბევრი მიზანი აქვს ბუნებრივია, მაგრამ რახან ფოკუსირდებით დღეს ამ თემაზე, ეს არის ამ წიგნის ერთი მთავარი მიზანთაგანი და მე ძალიან მიხარია სხვა შორის ერთი ამბავი, რომ რეალურად აი ამ წიგნის წერის პროცესისას უფრო სწორედ ამონარიდების გამოქვეყნების შემდეგ შემეხმიანა ძალიან ბევრი ადამიანი და რაღაცნაირად გამახსენდა ის პერიოდი, როდესაც მე საკუთარ თავზე წერდი, საკუთარ მენტალურ გამოცდილებაზე და მეხმიანებოდნენ ის ადამიანები, რომელთაც იგივე გზის გავლა მოუხდათ ან გადიოდნენ მაშინ. და ძალიან ბევრი ადამიანი შემეხმიანა და სხვა შორის მე რამდენიმესთან ინტერვიუც გავაკეთე, რომ მათი ემოციური, ვთქვათ, განცდები გარკვეულწილად გამომეყენებინა წიგნში და შესანიშნავადაც ინტეგრირდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არის რაღაც ნიუანსები, რაც დოკუმენტურია მკვეთრად ამ წიგნში, არის ნიუანსები, რაც შეცვლილია და ასეც იწყება, რომ ეს არის ნახევრად მხატვრული და ნახევრად გამოგონილი ამბავი, ისეთი როგორიც ისედაც არის ჩვენი ცხოვრება. და როდის ველით ამ წიგნს რო ვიცოდეთ? ამ წიგნს გამოუშვებს პალტრაელი გამომცემლობა და ვარაუდობთ, რომ მაისის პირველ ნახევარში გამოვა. კი, წიგნი დასრულებულია. შობიარობაზე რა ფაქტიურად. ხო, უბრალოდ ახლა ესეთ მეორე ტიპის რეპროდუქცია გაკეთებულია. დღიანი ორჩულობის პერიოდში. ახლა შობიარობა დარჩა.
გადავიდეთ ბატონ არსენთან. აუცილებლად კი ბატონ არსენ, ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს ახლა ჩვენ და ალბათ მათ შორის არიან ის ადამიანები, რომლებმაც გამოიარეს მსგავსი გზა, რაც თქვენ. ან ახლა უდგებიან ამ გზას. მოდით დავიწყოთ იმ დღიდან, როდესაც თქვენ აღმოაჩინეთ ეს პრობლემას დავარქმევთ თუ არა, არ ვიცით, ეს უკვე თქვენ გადაწყვეტეთ, მაგრამ მოდით მოვუყვეთ ჩვენს ტელემაყურებელს პირველივე დღიდან თქვენი თქვა დამოკიდებულება და გზა, რომელიც გაიარეთ. ბევრი მადლობა მოწვევისათვის, ბევრი მადლობა მაესტროს, ასე უწოდებ ხოლმე ბატონ გიორგის მწერალს, როდესაც ეს გამოთქვა აზრი, რომ უნდა გავაკეთოთ მსგავსი რამ და მე ერთი ლექსიც კი მივუძღვენი ამას სიკვდილ მირთმეული და სიკვდილ ნაჭამი თქვა. ანუ ადამიანები, როდესაც ცხოვრების გაღმა გამოღმის მოძრაობიდან მე ერთმანეთს ხვდებიან სხვადასხვა კუთხით, იქ ძალიან მნიშვნელოვანია ემოციათა გაცვლა. სანამ თქვენს კითხვას უპასუხებდი, აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ და ეხლაც იმიტომ რომ მე მაქვს ასეთი თვისება, ალბათ ბევრ ადამიანს აქვს, არ ვიცი, მე ნამდვილად მაქვს, როცა რაღაცაზე საუბრობ, ან სხვა საუბრობს, გონებას ვაყოლებ, როგორც კინო გამოსახულებას, ესე წარმოვიდგენ ამას. და ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ჯერ როდესაც დავიწყეთ ყოველ დილით მქონდა შეხვედრები, სანამ მე სამსახურის პაციენტებს ოპერაციებს შევუდგებოდი და იქ ისეთი ემოციებით პირდაპირ სველი გაოფლილი გამოვდიოდი დილის საკითხებზე. ამის შემდეგ დაიწყო მეორე ეტაპი, რომელიც კიდევ უფრო მძიმე და რთული აღმოჩნდა. ანუ მწერალი ღამის 2 საათიდან დილის 5 საათამდე მუშაობს და რო დამიწყებდა რაღაც დეტალების მოწერას, რომ ძინავს ტელეფონის ხმა მუდმივად გამორთულია ჩემი, მაგრამ ის პატარა ჩქამიც რომ მოდის, დავხედავდი, ვუპასუხებდი და კიდევ ვუპასუხებდი და მე მთელი დანარჩენი ღამე უკვე გონებაში ეს მთელი ცხოვრება, ხო აი ეს ტყიბული, ეს ტიბო, ბავშვობა, ყველაფერი ერთმანეთში. და უნდა გითხრათ, რომ ეხლაც კი ნერწყვი გამიშრა, ეს არ არის მარტივი თემა. წუხელით სადღაც 2 წუთებამდე მიმოწერაში ვიყავით, მაგრამ მე ვფიქრობ და მე ვგრძნობ, უпростоრი ნათქვამი იქნება, ჩემს პასუხისმგებლობას, ადამიანურს, მოქალაქეობრივს, რომ მე დღეს რადგან ამ დედამიწის ამ მხარესა ვარ, უпростоრად სიცოცხლის ამ ნაწილში ვარ, ესეც ერთ-ერთი ჩემი დავარქვათ ასე პატივისცემა საკუთარი თავის მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, ვისაც თუნდაც ერთი წუთით, თუნდაც ერთი დღით შეიძლება გამოადგეს იქ მოტანილი რეალობა თუ გამოგონილი ამბავი სიცოცხლის ხარისხის თუნდაც ერთჯერადად გასაუმჯობესებლად. ეხლა მოკლედ ვიტყვი კითხვის პასუხად, როდესაც პირველად ეს იყო 2010 წელი და ეს ტექსტიც შეიტანა ეს ნაწილი, პარასკევი დღე იყო, პარასკევ დილით, ესე იგი, მაშინ უკვე ოპერაცია გადატანილი ვიყავი 5 წლის უკან და ყოველწლიურად ვიკეთებდი მუდმივად კოლონოსკოპია ქვია მსხვილი ნაწლავის გამოკვლევას და საერთაშორის აი როგორც რამოდენიმე ფოტო იყო ამასთანავე ესეთი ჩიტი გადაფარებულია თავის ბარტყებს ლამაზი ფრთებით, მე ჩემს პაციენტებს, რომლებიც რეპროდუქციისთვის ახალგაზრდა ჯანმრთელები მოდიან, ყველა მათგანს ვესაუბრები პროფილაქტიკური გამოკვლევის შესახებ და ვეუბნები 15 წელია ამ ჩემი კიბოს შემდეგ, მე დღეს აქ არ ვიჯდებოდი, მე რომ ყოველწლიური ეს მათ შორის ფარისებური ჯირკვალი ძუძუ ქალებში ძალიან ხშირია, ძალიან ხშირი ცუდი ნათქვამია. მოწმენდილ საზეც წელიწადში ჩვენ 6-7 ფარისებური ჯირკვლის კიბოს, რომელიც უმარტივესად იკურნება, როცა ეს დასაწყის ეტაპზეა. იგივეა ძუძუ და სხვა. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია აქ. მოკლედ ვიტყვი ახლა, როდესაც ერთ-ერთი ყოველწლიური კვლევის პარასკევი დილა იყო, მე ტყიბულში იმ პერიოდში 10 წელი მქონდა კარცერ ლუქსი ჩემს სკოლაში და პარასკევ დღეს სამსახურიდან თვეში ერთხელ ან 2 თვეში ერთხელ როცა ვიღებდი დასვენებას, ასე ვთქვა, დილით კვლევას ვიკეთებდი, როცა წელიწადში ერთხელ მიწევდა და შუადღის მერე 5-6 საათზე მივდიოდით ჩემ მეგობრებთან ერთად, მათ შორის იმ მომენტში ფილმს იღებდა და სკოლა ცხოვრებისას ვახტანგ კუნცევ გაბაშვილი და დილით რომ გავიკეთე ეს კვლევა, ექიმმა მითხრა რომ გავს სქელფეხიანი პოლიპია, რაც კანცერის ძალიან, ანუ კიბოს ძალიან მაღალი ალბათობით გავდა და
ბიოპსია გავაკეთეთ და საღამოს 5 საათს როდესაც მივდივართ მანქანით, ამას ვამბობ ეს ფილმი დოკუმენტური ფილმია დევს და მრავალი წელია და პირდაპირ ვეუბნები კამერის, ნუ დღეს გავიკეთე გამოკვლევა, სახშიც არ მქონდა ნათქვამი, კიბო მექნება 50-50-ზე, ანუ 50% 50-ზე, თუმცა მე გეგმები არ გადამიდია ბავშვებთან სკოლაში, განცერლუქზე, სხვა და ეს შევიდა და როდესაც მითხრა მე სამდღეში რომ ჩამოვიტანეთ და ეს კიბოს დიაგნოზი კარცინომა მითხრა ფილმის რეჟისორმა ვახტანგ კუცეგოს რა ვქნა თუ არ წენო და მე ვთქვა შენ იღებ დოკუმენტურ ფილმს ცხოვრებას იღებ მე გაძლევ უფლებას გადაიღო ის რაც იქნება გადავრჩები მოკვდები შენ თუ გინდა მე მზადა ვარ გადაიღო ყველა ფორმა და მე როგორ გააფორმე ფილმა თუ არა და მანაც მიუშვა კამერა ერთი ოპერაცია მერე გართულება მერე ლამის და ეს ყველაფერი დარჩა დოკუმენტალურად დანარჩენი აქ რო ვზივარ ხედავთ ხო ანუ ნახეთ შემზადებული გონება მქონდა იმისა რომ შესაძლოა ეს განვითარდეს რადგან ადრე მქონდა პოლიპები რომელიც არ იყო კიბო მაგრამ ვიცოდი როგორც ექიმმა რომ შემდგომში კიბოს განვითარების რისკი უფრო მაღალი მქონდა ვიდრე იმ ადამიანს რომელსაც ეს არ ჰქონდა ხო ამან ნახეთ ზოგჯერ მეტყვიან აი როგორ დაძლიეთ როგორ იბრძოლეთ არა მე ვთხარი ძალიან მარტივად ყოველ წელიწადს და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია იმ სიტყვებს შორის ალბათ რაც ახლა უნდა ვთქვა რომ როდესაც ისწავლი ყოველწლიურად კვლევას საკუთარი თავისას 90%-ზე მეტი ალბათობით მათ შორის კიბოს დაავადება ვერ გაგექცევა იმ სიღრმემდე ან იმ სირთულემდე რომ იოლად მოვლა არ შეგეძლოს მისი ამას ჩვენ არავინ გვასწავლიდა და კიბოს სიტყვაც კი ხო ნახეთ პრევენციაც კი არ არის ეს პროფილაქტიკურად უბრალოდ აკვირდები საკუთარ თავს არა კაცო რა უნდა შენთან სიკვდილს სიკვდილი ისეთივე კარგი თემაა ამას ერთი ნახატიც მიუძღვენი სიცოცხლის ორი სვეტი ორ თავ სიცოცხლის სვეტი განათლებული ადამიანისთვის აღმოჩნდა რომ სიკვდილი და სიცოცხლე ცალ-ცალკე არ არსებობს მან იცის რომ დაიბადა ის აუცილებლად აღესრულება და ეს წინასწარი განწყობა კარგად აქვს ასე ვთქვათ გონებაში more or less მეტნაკლებად დალაგებული ეს რომ ვიცოდი ყოველწლიური კვლევის გამო რომ ვიპოვე დღეს მიტოვზი ვარ აქ წინააღმდეგ შემთხვევაში ნამდვილად ვერ ვიქნებოდი არათუ 15 შეიძლება 1-2 წელიც კი და ეს არის უმთავრესი რამ ბატონებო ქალბატონებო საკუთარი თავის self respect საკუთარი თავის პატივისცემა მათ შორის წელიწადში ერთხელ საკუთარი თავის კვლევები ძირითად საკითხებზე ქალებში ძუძუ ფარისებრი ჯირკვალი გინეკოლოგიური მამაკაცებში ფილტვი და პროსტატა და მსხვილი ნაწლავია ძირითადად ნუ დანარჩენი დეტალებიც მაგრამ ეს არის სიცოცხლის თავარი ალამი რომელიმაც შეიძლება თქვენი ყოფა და თქვენი ოჯახის წევრების ხანგრძლივი ცხოვრებისეული ტკბობის ბედნიერებად აქციოს ბევრი ვილაპარაკებული არა ვისარგებლებ შემთხვევით რადგან ექიმი ყავს სტუმრად მაინც ვიკითხავ რა ფარისებრი ჯირკვალზე მაინტერესებს აი ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი გავიგე მამაკაცებთანაც გახშირდა ხო ან მამაკაცმაც უნდა იმოწმოს არ ნიშნავს ეს რომ მხოლოდ ქალებს გეტყვით ჩემო ძვირფასო ქალბატონო ან ეს ძალიან კარგი რამ მითხარით მე ბოლო წელიწადზე მეტია შემოვიღე ახალგაზრდა კაცები რომ მოდიან შვილის გასაჩენად ვეუბნები სათესლე ჯირკვლის ეხოსკოპიასაც იქვე უკეთებთ. თავიდან ჩემი ექიმები მეუბნებოდნენ აი რა იქნება და მე ორი სემინომა აღმოვაჩინე ჩარშან, ანუ სათესლე ჯირკვლის ახალგაზრდა კაცი მოდის შვილი უნდა გააჩინოს, თითქოს არაფერი აწუხებს და ეხოსკოპიური კვლევით აღმოვაჩინეთ სათესლე ჯირკვლის კიბო სემინომა, რომელსაც თუ დროულად მიხედავ აბსოლუტურად მთელი ცხოვრება შეიძლება დაივიწყო თუ ვერ მიხედავ იმ წიგშიც კი შევიდა ჩემი ერთ-ერთი ოჯახის წევრი ბავშვობაში როგორ გარდაიცვალა 21 წლის ასაკისა ამ სემინობით და ეს არის ნახეთ ამას წინათ იყო პაციენტი ამას აუცილებლად ვიტყვი სტუდენტი ერთ-ერთი ქვეყნიდან არ დავასახელებ ადგილმდებარეობას რა თქმა უნდა სამედიცინო წარმომადგენელი იყო ანუ სამედიცინასთან ახლოს იყო ის ახალგაზრდა კაცი მაგრამ მაინც გაეპარა თვითონ ეს სემინომა და 7 ოპერაცია და ქიმიო გაუკეთეთო მათ შორის თურქეთში საქართველოში და ახალგაზრდა ასაკში აღესრულა მაინც ვეღარ და ამ დროს თუ მას წელიწადში ერთხელ იპოვი უმარტივესი მოსავლელი
თან წელიწადში ერთხელ, ნუ აი რა უნდა წელიწადში არაფერი არ არის. ზოგჯერ ამბობენ ფული და ნახეთ მატერიალური ნაწილი, ხო? ნახეთ ერთი ეხოსკოპიური კვლევა ღირს, რავი, 50 ლარი იყო, 60 არ აქვს მნიშვნელობა, ხო? და მთელი ეს და მათ შორის კიდე წლოვანი ადამიანების საყურადღებოდ მინდა ვთქვა. ეხლა რაღაც დროს ჩემი ჯამთა ბავშვებმა იყვნენ, კარგად ჩემი ოჯახის წევრები. მევეუბნები მომისმინეთ ძვირფასო ქალბატონო თუ ბატონო, როდესაც თქვენ არ ეუბნები ხო ახლა იმერელი ვარ და როდესაც მე რამე დამემართება. პირველ რიგში ჩემ ოჯახს აწვება ეს, ხო? და მე ადამიანები ჯერ მატერიალურად ვისაც მithumetes შეჭირებულია, სახლს ყიდის, კარს ყიდის, ყველაფერს შვება და მაინც შედეგი ვეღარ დგება. მაშინ როდესაც წელიწადში ერთი კვლევით დროულად ნაპოვნი 100 გზის, 1000 გზის, არ ვიცი, უფრო მარტივად მოსავლელია. კიბო, არა თუ განაჩენი. კიბო ერთ-ერთი ყველაზე განსაკურნებელი იული დაავადება თუ მას დასაწყისში პოულობ. ორ თვეში ბრუნდებიან, რამოდენიმე მაგალითი შემიძლია გითხრათ, პაციენტები, რომლებსაც ფარისებრი ჯირკვლის კიბო აღმოუჩინეთ, გაიკეთეს ოპერაცია, არ იყო ის არცად გასული, არც ქიმიო დასჭირდათ, არც არაფერი, ორ თვეში დაბრუნდნენ და შვილის ყოლის პროცესს ისევ შეუდგენდა, მათ შორის ზოგიერთმა უკვე გააჩინა. ჩემს გარშემოც არიან ესეთი მაგალითები არსებობს. ერთიც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ წიგნის მკითხველს გქონდეთ იული განვითარების მოლოდინი. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ეს რაღაც ნიუანსები რახანაც ჩვენ მაინც ზოგად სურათს ვხატავთ ამ მოცემულობის არის უფრო გართულებული და ვთქვათ იმ კონკრეტულ შემთხვევაში პაციენტს სჭირდება ქიმიოთერაპია და ქიმიოთერაპიის მთელი ეს პროცესი უკვე იმ ადამიანებზე დაყრდნობით ვინც უშუალოდ ვთქვათ ეს პროცედურა გაიარა აღწერილია და მე ვფიქრობ საკმაოდ მძაფრად ხა საკუთარ ვთქვათ მხატვრულ შესაძლებლობებზე ლაპარაკი არ მინდა უბრალოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აი ამ გამოცდილების ძალიან მძაფრადაც მე ვიტყოდი ხო რაღაცნაირ შინაგან და უკიდურესად რთულ მაგრამ ამავდროულად აუცილებელ მხარეზეა ბატონმა არსენმა ისაუბრა პრევენციის მნიშვნელობაზე მაგრამ საბოლოო ჯამში არც ისე მინდა გამოვიდეს რომ იმ ხალხს ვინც ვთქვათ ახლა აღმოაჩინა სხვა სტადიები იმედი გადაუწუროთ არა რა თქმა უნდა ხო არ შეიქმნას ისეთი სურათი და მოლოდინი რომ პრევენციის მიღმა ბრძოლას აზრი არ აქვს რა თქმა უნდა პრევენცია არის უპირველესი არა მხოლოდ ამ დაავადებასთან დაკავშირებით უნებრივია ეს ანაბანა არის ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობის მაგრამ სამწუხაროდ აი მაინც ვერ ვახერხებ მათ შორის ახლა მეც ხო ლაპარაკობ მაგრამ არ ვადებ კულტურა განათლებული საზოგადოება რითი განსხვავდება არა მარტო ჩაცმოდახურვით და თქვათ მანქანებით თაობებს რო აქვს კულტურა რომ წელიწადში ერთხელ მუდმივად იკეთებენ კვლევას დედა იკეთებდა მერე შვილი იკეთებს და სხვა ეს არის განათლების ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი და იმის თქმა მინდოდა რომ ნებისმიერი სტადიის მქონე ადამიანს აქვს შანსი და ამავდროულად ძალიან სერიოზული და კარგი დღეს 21 საუკუნეში აი ქალბატონი გვიყვებოდა მეოთხე სტადიიდან როგორ დადიოდნენ და როგორ და ჩვენ ეს ამ განსით უნდა ამიტომაც გვაქვს თქვათ ჩვენ აი ამ რომანში რომელიც ცოტათი სიურეალისტურია ცოტათი ფანტასმაგორულია ბოლოში მაგრამ არ კარგავს რეალობის განცდას სურათი გამძაფრებული და თქვათ არა იული გზა არც ერთი არ არის ჩემი აზრით მაგრამ შედარებით იული გზით წასული ამიტომაც რეალურად მე მინდა რომ სწორედ ამ ეთერიდანაც მათ შორის იმ ადამიანებს რომელთაც გვიან აღმოაჩინეს სხვა სტადიის თქვათ კიბო აღმოაჩინეს აუცილებელი იმედი მივცეთ არახელოვნური ბუნებრივია იმიტომ რომ ვიცი ბევრი გვიყურებს ძალიან ბევრი არის უკვე ჩართული ამ წიგნთან დაკავშირებულ პროცესში და ჩვენი განზრახულობა რეალურად აი ამ წიგნის ერთ-ერთი პარალელური განზრახულობა გარდა მისი მხატვრული დატვირთვისა გარდა იმისა რომ ეპოქა ავსახოთ იმიტომ რომ ბატონი არსენის ამბები არ არის მხოლოდ კიბოსთან ბრძოლის ამბები ხო არის ამბები როგორ ვითარდება მედიცინა ხო საბჭოთა პერიოდის დასრულების და 90-იანი წლების თქვათ დასაწყისისას რა მოცემულობები არსებობს რა ზოგჯერ ტრაგიკომიკული ამბებიც კი არის ერთ-ერთი პარალელური განზრახულობა სწორედ ის რომ აი ამ კიბოსთან დაკავშირებით ლაპარაკის, მათ შორის ადვოკატირების, მათ შორის სახელმწიფო პროგრამების მიმართულებით ადვოკატირების, მათ შორის ბიზნესის ჩართულობის, მათ შორის ზოგადად საზოგადოების აქტიური ჩართულობის მიმართულებით კიდევ უფრო გავზარდოთ გარკვეულწილად მოძრაობა და მე ძალიან ბევრ ჯგუფთან მაქვს კავშირი და ძალიან მიხარია რომ ისინი ეხმაურებიან ერთი მხრივ ამ ამბავს და მეორე მხრივ აქვთ მზაობა რომ რაღაც თვალსაზრისით ეს წიგნი გამოვიყენოთ აი ამ მიზნებისთვის. კი ბატონო. მადლობა.
კიდევ ერთი სტუმარი შემოგვეცდება. კი, მოვიწიოთ სტუდიაში არაჩვეულებრივი ანა მაზანაშვილი, ევროპადონას საქართველოს პრეზიდენტი. ანა, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი მახსენა კულისებში სრული გამიჩერდა. გიორგი მახსენა სახელმწიფოს ჩართულობა და სულ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ხო პეტიცია მიმართოთ სახელმწიფოს სრულყოფილი და თანაბარი ხელმისაწვდომობა, თან წავიკითხავ რომ რამე არ გამოგჩეს, დიაგნოსტიკასა და მკურნალობაზე, ხო სწორია? მოდით მოგვიყევით დეტალურად, გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს პეტიციის შესახებ, რატომ გაახდა ხელმოწერების შეგროვება საჭირო ამ შემთხვევაში? ჯერ გეტყვით რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია მედიის ჩართულობა ამ საკითხებში, იმიტომ რომ საზოგადოების გაერთიანება საჭირო იმისთვის რომ მივახციოთ ეს შედეგები და მარიამ შენ ანუ საერთოდ ბრძოლის დასაწყისიდან ჩვენი ორგანიზაციის იცი რა საქმეს ვაკეთებთ და ეს არ არის პირველი პეტიცია და თუ რამე სასიკეთო ნაბიჯი გადაიდგა წლების განმავლობაში ჩვენი ორგანიზაცია სწორედ ესეთი საზოგადოების მობილიზებას აკეთებდა და ამ ხელმოწერებს ვაგროვდით, შემდეგ მივდიოდით სახელმწიფოსთან და ამ საჭიროებებს რაც გვაქვს, რაც გას დღევანდელი ონკოპაციენტების წინაშე ამას ასე ვთქვათ ფაქტობრივად ყველაფერი მივიღეთ აქამდე. ეხლა გეტყვით რომ ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა რეალურად ისე ჩვენი პეტიციების კვალდაკვალ და სახელმწიფო ფაქტობრივად მკურნალობას სრულად აფინანსებს არის რამოდენიმე დასახელების მედიკამენტი პირდაპირ შემიძლია გავაცხადო რომ ძალიან ძვირი ღირს და ეს არის კეიტრუ და დორზალექსი ნუ არ ჩამოვთვლი ყველას რამოდენიმე დასახელების მედიკამენტი რომელიც გვინდა და ამ პეტიციაში ზუსტად ამის მოთხოვნაც არის რომ გვინდა რომ დაფინანსდეს მხოლოდ რეფერალური პროგრამით რომელიც აი ესე რაღაცა ინდივიდუალურ დაფინანსებას მოიცავს და გვინდა რომ ზუსტად ის საყოველთაო პროგრამაში როგორც სხვა მედიკამენტები ძვირადღირებული მედიკამენტები არის დღეს ისიც ასე ვთქვათ იყოს ამ ფარგლებში მოქცეული და ჩვენი პეტიციის ერთ-ერთი უმთავრესი მოთხოვნა არის სადიაგნოსტიკო კვლევების დაფინანსება. გეტყვით რომ საქართველოში გვაქვს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი და ფუფუნებაა მართლა რომ გვაქვს სკრინინგ პროგრამა რომელიც რეალურად ძალიან დაბალია მიმართვიანობა და ჩვენ ასევე ჩვენი ორგანიზაცია ჩართულია შენ სიცოცხლე შენს ხელში ეს ჩვენი კამპანია რომელთაც გვინდა რომ რაღაცნაირად გავააქტიუროთ ადამიანები რომ ზუსტად რაც ბატონი არსენი საუბრობდა რომ წელიწადში ერთხელ მაინც და ზოგადად როგორც არის საჭირო და თან მით უმეტეს სკრინინგ პროგრამა არსებობს და ისარგებლონ ადამიანებმა და იყვნენ საკუთარი ჯანმრთელობის სადარაჯოზე. სკრინინგი არ არის დიაგნოსტიკა, სკრინინგი არის ის რომ დაუშვათ რაღაცაზე ეჭვ გამოვლინდა და უკვე აი ზუსტად რომ ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე, აი ეს შემდგომი კვლევებია რომელიც არც თუ ისე იაფიჭდება და ადამიანს სკრინინგი რასაც მოიცავს ეს ზუზუს პროგრამა და იქ სხვა ისენია ასე ვთქვათ კიდევ ნოზოლოგიები რომლებიც შეუძლიათ ადამიანებს მივიდნენ და ჩაიტარონ და ისარგებლონ სწორედ სკრინინგ პროგრამით და აი ეს კვლევები უკვე სადიაგნოსტიკო არის საკმაოდ ძვირი, ამიტომ ადამიანები ხშირად აი სკრინინგიდან გამოსული დაიკარგა არ მივიდა სანამ არ შეაწუხა და მინდა ისიც ვთქვა რომ კი ასე ადრეულ სტადიაზე ასე რომ რამე სიმპტომი და შეწუხება არ იცის. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ის სადიაგნოსტიკო კვლევები რის გამოც შეიძლება პაციენტი აღარ გამოჩნდეს ექიმთან და კლინიკაში ზუსტად აი ესეც რაღაცნაირად იყოს დაფინანსებული და რაღაცნაირად რა შარშან ხო გამოსავალი მოსაძებნია რეალურად ხო იმიტომ რომ ეხლა ბატონო არსენმა თქვა ხო რომ ფინანსებს ფინანსები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, აი ამის ყველა ხარჯი. მენტალობა მიზეზი აინახეთ თვითონ. მენტალობაც არის და სკრინინგი უფასოა და შეუძლია მივიდეს უსასყიდლოდ არ დაგმართულება კი და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ამ მიმართულებითაც აქტიურად ვიმუშაოთ. ბევრი რამეა გასაკეთებელი, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ამით გადავარჩინოთ ძალიან ბევრი ადამიანი. და რაც შეეხება იგივე ონკოპაციენტი როგორც ონკოპაციენტი მე ვიტარებ რაღაც გარკვეული რა ქვია პერიოდულობით ვიტარებ გამოკვლევებს, იმიტომ რომ ვარ მონიტორინგზე. და ის გამოკვლევებიც ჯდება არც თუ ისე იაფი და გადის სწორედ სადიაგნოსტიკო კვლევებში. აი ამიტომ რომ
სახელმწიფომ დახარჯა საკმაოდ დიდი თანხა მკურნალობაში და არის დაფინანსების პროგრამა და მადლობა ამისთვის, მაგრამ პაციენტი, რომელიც ვერ ჩაიტარებს ამ შუალედურ კვლევას, ფაქტობრივად შეიძლება რომ მივიდეს უკვე დაგვიანებულ ეტაპზე და ზუსტადაც იქ ვართ, რომ იმ რამდენად უფრო ხარჯ ეფექტურია, თუ კი ამ პაციენტებს დაუფინანსებათ იგივე შუალედური კვლევებიც, რამდენად ეფექტურია, იმიტომ რომ სახელმწიფოსაც იაფი დაუჯდება, პაციენტიც დაზოგილია და ფაქტობრივად, ანუ ყველანაირად, ყველა გათვლით ვაჩვენებთ სახელმწიფოს, რომ არის მნიშვნელოვანი აი პეტიციის დაკმაყოფილება. და რაც შეეხება საზოგადოების მხარდაჭერას, ბიზნესის მხარდაჭერას, გეტყვით, რომ პირველი შემთხვევაა, გაკვირვებული ვარ რატომ. პირველი შემთხვევაა, რომ რაღაცა ასე რო დავდებდით პეტიციას, მეორე დღეს შუა დღეს უკვე ფაქტობრივად სრულად იყო მოგროვებული ხმები. რაღაცნაირად ბოლომდე ვერ გავედით ჯერ და აი ყველას უმორჩილესად გთხოვთ, ეს არის ჩვენი ხმა, ეს არის ყველასთვის სასარგებლო ამბავი და გვჭირდება ხელმოწერები ამ პეტიციაზე, რომ ზუსტადაც მე მივიმართოთ ისევ, ასე რა ქვია, ჯანდაცვის სამინისტროს და მივიღოთ ის, რასაც ვაკეთებთ წლების განმავლობაში. მაპატი, შეიძლება ერთი კითხვა დავსვა, თუ ისე უხერხულად არ გამომივა, მაინტერესებს, აი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო, როცა სანამ აღმოაჩენდით, რომ ონკოპაციენტი ხართ, იტარებდით თუ არა კვლევას ხშირად, აი როგორც ბატონმა არსენმა ახსნა წელიწადში მხოლოდ მაგან გადამარჩინა. და სწორედ მაგაზე გვაქვს ძირითადი აქცენტი, იმიტომ რომ მე ვარ ნათელი მაგალითი იმის, რომ სწორედ 6 თვეში ერთხელ, იმიტომ რომ ბანალურად ყველას აქვს კვანძები და მეც კვანძები მქონდა. ზუსტად ამ კვანძების კონტროლისთვის დავდიოდი და ვიპოვე ძალიან ადრეულ სტადიაზე, სულ რაღაც 7 მმ იყო ჩემი სიმსივნე, თუმცა საკმაოდ რთული გზა გავიარე შემდგომ და მოკლედ ახლა ის ყველაფერი, რაც იმ ძალიან შორეულ წლებში ჩემთვის იყო არ იყო ხელმისაწვდომი, იგივე ფსიქოსოციალური მხარდაჭერა, იგივე ცხოვრების ხარისხი, იგივე დღეს ვცდილობთ, რომ ძალიან დიდი გუნდი ვართ და ძალიან ძლიერი გუნდი და ამ ადამიანებისთვის შეიქმნას ყველა ეს პირობა, რომ ისინი სწორი განწყობით იყო, იმიტომ რომ სწორ მკურნალობასთან ერთად სწორ განწყობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა გამოჯამრთელებისთვის. და ის რომ კიბო განაჩენი არ არის დღეს შემიძლია თამამად ვთქვა, არა მხოლოდ ჩემი მაგალითით, არა მხოლოდ ბევრი მაგალითით, უბრალოდ ეს არის, რომ როდესაც არის სწორი განწყობა, როდესაც არის სოციუმის სწორი დამოკიდებულება, როდესაც არის პაციენტის სწორი მკურნალობა, აუცილებლად და რა თქმა უნდა, ადრეული დიაგნოსტიკა, რომელიც პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ადრეული დიაგნოსტიკა არის სიცოცხლის გადარჩენის ფაქტობრივად გარანტი. ეხლა ეს პატარა რაღაცა. ერთ რამოდენიმე წლის უკან დილა 10-ის ნახევარია, სამსახურში ვარ კაბინეტში, ვემზადები ოპერაციაში შესასვლელად და რეკავს ტელეფონი. დიახ, ვისმენთ, ქალბატონმა დაასახელა სახელი და მითხრა, რომ იცით, ბატონო არსენო, ეხლა მივდივარო ძუძუს კიბოს ოპერაციის გასაკეთებლათო, აი ეხლა ამ დილითო პირდაპირ მივდივარო და თქვენო გირეკავთო, რომ მადლობა გითხრათო. და ცოტა უცნაურია, სანამ გვარს დასახელს მეტყოდა და მე ვთქვი, რატომ მეუნებით მადლობას და მისი ორივე ქალიშვილი ჩემი პაციენტები იყო, ახლა ორივე შვილები ყავს უკვე დიდები და ეს ქალბატონი კლიმაქტერიული პრობლემებით მოვიდა ჩემთან და მე ვთქვი, რომ ჯერ უნდა ჩავატაროთ ელემენტალური ძუძუს და ფარისებრ თუ სხვა კვლევა და მე დავნიშნო ამისი მკურნალობა. იქ აღმოვაჩინეთ დასაწყისი სტადია იყო ძალიან მცირე და ამიტომ გეუბნებით რომ მადლობას თქვენ რომ არ დაგეჯერებინეთ, ანუ დაგერწმუნებინოთ რომ ჭირდება ეს პროფილაქტიკური, მე ამას ვერ აღმოვაჩენდიო. მას შემდეგ გასული იქნება სავარაუდოდ 7-8 წელი პლუს მინუს, დღეს ამ ქალს შვილიშვილებიც აყავს, საუკეთესოდ არის და მისი მთელი ოჯახის ისტორია ფაქტიურად ჩვენი კლინიკის ისტორიასთან ორივე ქალიშვილის შვილები ჩვენს ხელთ მოხვდა და ეს ქალის სიცოცხლის გადარჩენაც. ნახე ამ ქალის სიცოცხლის გადარჩენა. ნახეთ რა მარტივი რამ არის, რომ პროფილაქტიკური კვლევა წელიწადში ერთხელ ეს არ არის ძნელი. არც ჩვენ მივეჩვიეთ სულ იმას, რომ ვიღაცა მციდან რაღაცა უნდა გვესროლოს და ნახეთ 50-60 ლარი ღირს ეხოსკოპიური კვლევა, თქვათ ამ შემთხვევაში ძუძუსი, ფარისებრის კიდე რაღაც პლუს მინუს და 40 წლამდე ადამიანებს. ჩვენ ვიძახით, რომ აი ის თუ არ იქნება დაფინანსება რო არის, მე აღარავინ მიდის. აქ мотиваციაა, თორე ადამიანები ამ ფულს ხო გამოყოფენ წელიწადში ერთხელ.
ერთ დღეში უწევს 20 თეთრი მე მგონი 26 ჯერ რო გაამრავლო, კარგი 50 თეთრი იყოს დღეში და გამოუვა რამდენი ფული, ხო? ცნობადობა და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შვილებს, ვის მშობლებსაც ჰქონდა მე მაგალითად კიბო ჩემმა შვილმა ლუკამ უკვე ორჯერ გაიკეთა არ ეკუთვნის სლოვანებით 29 წლის არის, მაგრამ ეს არის საუკეთესო სიგნალი იმისათვის, რომ თქვენ ჯანმრთელად და დიდხანს იყოთ, თუ მე მშობელს მქონდა კიბო. რატომ? თქვენ უკვე იცით კვლევის ფასი, თქვენ უკვე იცით სიცოცხლის ფასი. ბოდიში რო ჩავერთო. რაღაცასაც ვიტყვი. იცი, აი ხა ჩვენ რეჟისორმა გააჟღერა და მართალია, და ჩემს გარშემოც რამდენიმე ჩემი მეგობარი რაღაცა ხოთი კვანძი, რაღაც კისტა ესა აღმოიცოდნენ რაღაცები, იყო პრობლემები. არ მიდიან თვალს უხუცავენ. არა, არ მიდიან კვლევის შესაძლებლად. მაგას გეუბნები. იმიტომ რომ ეშინიან. აი და რაღაცა მომაჩნდა შეიძლება რომ აი ესეც ხო არის. ეშინიას და მეორეა რომ აი მაგალითად პირდაპირ ვიტყვი ხო დედაჩემის შემთხვევაში რაც ხდება ხა ეწყინება ალბათ რომ ეს საჯაროდ ვამბობ აი გადაარჩენ არ გადწვები იატაკზე რომ დედა აუცილებლად უნდა ეს არ არის მარტო დედაჩემთან ძალიან ნაცნობი სიტუაცია ჩემთვის მშობლები ასე იქცევიან სანამ რაღაცა და თქვენ რომელიც ჩემს სტუდენტობის მეგობარს არ მიმართა მანამდე არ დასრულებს აი თუნდაც ეკუთვნით 12 წელს ზევით ხო აი მეც ვიტყვი რომ თქვენი ეს საუბარი სხვანაირად დააფიქრებს ნახეთ მოიყვანეთ ჩვენთან ვარდისფერ სივრცეში უბრალოდ გვესტუმრეთ არა იქ არ მიდიან და არა, ვარდისფერ სივრცეში ჩვენი სივრცე არის, ანუ ადამიანების სივრცე, სადაც არის ძალიან კარგი გარემო და ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მივაწვდით, უბრალოდ ძალიან ესეთი არაფორმალურ, არაკლინიკის და არაექიმის გარემოში და მეშინიას, როდესაც ამბობენ ხანიკას გამოვახმაურები, როდესაც ამბობენ რომ მეშინია და მაგიტომ ვერ მივდივარ. თუ კი რამე საშიში გვაქვს ადამიანობა, შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჯობია რომ დროულად ვნახოთ და ის უკვე საშიში აღარ ხდება. ეკვაციომა, ხო ვიცი, მაგრამ მაინც მანდარია. ეს არის კულტურა ზრდის, ეს არის კულტურა ეხლა ფსიქოლოგებს რო ვაკითხებ ლექციებს, ეხლა მეუბნებოდი ორსული ქალებისთვის, ზრუნვა სიყვარული ჩემ დარჩენილი ცხოვრების თავარ მიზნად ეს გავისახე, იქი გაიცრო ეძახიან, რომ სწორად აღზარდო. შენგან თუ ესმის შვილს რომ ყოველ დღე შენი ძახი მეშინია, ყოველ დღე შენი ძახი ნერვიულობ, იგივეს იმეორებს აბსოლუტურად ის და თუ შენ მე შვილო ნახე სულ დავდივარ და ეს კულტურა ცხოვრების არის ჯანმრთელობა. ისწავლით, დაისწავლა მის მაგონებამ და ხო, მრავალგვარი შიში არსებობს, მაინც დავაკვირდეთ ამ ამბავს. სტიგმა არსებობს. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, სტიგმა არის, გარდა იმისა, რომ გარკვეულწილად ვთქვათ, ჩვენ გვჭირდება, როგორც ბატონმა არსენმა თქვა, როგორც ითქვა უკვე ცნობადობის თვალსაზრისით ძალიან სერიოზული სამუშაოს ჩატარება. განსაკუთრებით ვთქვათ, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც სოციალურად შეჭირვებულები არსებობს, არიან ამ წუთას და ასეთი ცოტა ამ ქვეყანაში ნამდვილად არ არის ხაზგასმით შეგვიძლია ვთქვათ. მიუხედავად იმ 60 ლარის ადამიანი ცოტა სხვანაირად არის მოწყობილი, მისი ფსიქიკა გარკვეულწილად აი ამ ყველაფრის აღმოჩენის მერე განეწყობა ძალიან დიდი ხარჯების გარკვეულწილად ვთქვათ მომთხოვნი მკურნალობისადმი, ხო და შესაბამისად აქვს დიდი შიში, რომ ოჯახს გარკვეულწილად დააწვება ძალიან დიდი და სერიოზულ პრობლემად. მე კი არ ვამბობ, რომ ეს გამართლება ამბავს. უბრალოდ ადამიანები ასე ვართ მოწყობილი, რომ გარკვეულწილად აი ამ ამბის შეტყობის გადადებით თითქოს აი ამ ტაბუირებით ვირიდებთ აი ამ ყველაფერს. მე მესმის, რომ უკეთესი გზა არის ამ შემთხვევაში ის, რომ გავრისკოთ და შევემოწმოთ, მაგრამ არსებობს ბაზარო გიორგი, ნახეთ, თქვენ სწორს ამბობთ, მაგრამ ის უნდა აუხსნათ, რომ მე არათუ დააწვება, მე ჩაძირავს ყველაფერს. გავიგე, მაგრამ უყურეთ რა არის ამას, რომ ჩაძირავს ისიც მისახედი. სახელმწიფომ უნდა იცოდეს, რომ ონკოპაციენტები არის გარკვეულწილად ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ჯგუფი, რომლის მიხედვის ვალდებულებაც მას უნდა ქონდეს. ეს ხო, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი თავი, ჩვენი პატრონის ერთადერთი ადამიანები, ვისაც შემიძლია ჩემ თავს უპატრონო. კი, მაგრამ ჩვენ სოციუმის ნაწილები ვართ და სოციუმის ნაწილად ყოფნა ნიშნავს იმას, რომ გვაქვს გარკვეული ვალდებულებები ერთმანეთის წინაშე და ასევე შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფოც უნდა გულისხმობდეს აი ამ ვალდებულების შესრულებას.
მიმართულების ერთ-ერთი ინსტრუმენტი და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ძალიან სამართლიანი მოთხოვნა არსებობს ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ, სხვა დანარჩენი უწყებების მიმართ, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია. იმიტომ რომ მე დავდივარ რეგიონებში, ვიცი ადამიანები, რომლებიც მაგალითად ძალიან დიდი წვალებით დადიან სოფელ ნატანებიდან ბათუმში სამარშრუტო, თქვათ, ტაქსით ქიმიის გასაკეთებლად, მერე უკან ბრუნდებიან, ეს ძალიან რთული პროცესია. აი ახალხანს როდესაც თითოეულობა იყო გურიაში, ერთ-ერთი ადამიანი შემხვდა სხვათ შორის, რომელთანაც რაღაც დახმარება გვინდოდა, მოდიოდა იქიდან, ველოდე, სადღაც გააჩერა ამ სამარშრუტო ტაქსმა, მერე ქიმია გაკეთებული, ძლივს მოვიდა სახში. ეს არის ძალიან რთული, ჯოჯოხეთური პროცესი. ამიტომ რეალურად ეს ყველაფერი ერთმანეთთან უნდა იყოს გადაჯაჭვული. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რომ მოქალაქის ცნობიერების ამაღლების გვერდით აუცილებლად უნდა განვითარდეს სხვა ინსტრუმენტებიც, რომელიც გარდა ცნობიერების ამაღლებისა, მისი ჯანმრთელობის დაფინანსების და კეთილდღეობის მიმართულებით იქნება. უკეთეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რასაც ბატონი არსენი ამბობდა, არის სრულიად შესანიშნავი გამოსავალი, სრულიად ბრწყინვალე გამოსავალი, მაგრამ ადამიანები ვერასდროს ვერ ვიქნებით მოწყობილი ერთნაირად. ეს არ მოუდგენელია. მეც კი აგე, რომელიც ამას ვისმენ და ვეთანხმები, შეიძლება 5 წელი არსად არ წავიდე ამ შეფოთმების გასაკეთებლად. იმიტომ რომ ხოდა ზუსტად მაგას ვამბობ. ხოდა ზუსტად მაგას ვამბობ, რომ რეალურად ეს ხვაობები რომ დაბალანსდეს ჩემნაირ ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ნატანებიდან დადიან ქიმიას, რაღაც სხვა ტიპის ხელშეწყობები ასევე უნდა შევაგებოთ. და ის მოთხოვნები, რასაც თქვენ აყენებთ, სხვა დანარჩენი ჯგუფები აყენებენ, არის სრულიად ლეგიტიმური, რომ ჩვენ უნდა გქონდეს გარკვეულწილად მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაც ვერ მივიდა, ვიღაცას არ აქვს შესაბამისი ცნობადობა, მაგრამ ჩვენ მკურნალობთ მას. ამიტომ ეს განზრახულობაც, ეს წიგნიც გარდა იმისა, რომ მისი მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, აი ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, წიგნს ძალიან ბევრი სხვა პლასტიც აქვს, არის ის, რომ რეალურად მოუწოდოს იმისკენ ადამიანებს, ისკენაც უნდა მოუწოდოს, რომ პრევენცია მოხდეს ამ ამბის და გაიოლდეს ბევრი რამე, ამავდროულად არის ის, რომ ის რაც უკვე გართულებულია, ის გართულებულიც გავაიოლოთ. ხელისგულზე ამოვიდოთ პრობლემა და არ დავემალოთ მას. მაგასაც ესაც ზუსტად აი ამაზე მინდოდა გადასვლა, რომ ის რაც არის, ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ადრეულ დიაგნოსტიკაზე, მაგრამ ძალიან ბევრი პაციენტი ყავს, რომელიც მოვიდა მესამე და მეოთხე სტადიაზე. აი ამ შემთხვევაშიც ჩვენი ორგანიზაცია ზოგადად ზრუნავს იმაზე, რომ ამ ადამიანების ცხოვრების ხარისხიც, მათი განწყობაც იყოს სათანადო და პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან ბევრ სოციალურ აქტივობაში არიან ჩართულები ქიმიების დროსაც კი. სწორედ იმიტომ, რომ აი ეს ყველაფერი შემდგომ ხელმისაწვდომი იყოს სხვა პაციენტებისთვის და გეტყვით, რომ მეოთხე სტადიის პაციენტები იყვნენ მილანის Fashion Week-ზე 27 თებერვალს და ზოგადად ონკოპაციენტები წარვადგინეთ საქართველოს მოდელთან ერთად, მაგრამ საოცარი უპრეცედენტო შემთხვევა იყო, რომ თორე საქართველოში კი გქონდა პოდიუმი, მაგრამ ეს არის ზუსტად ცხოვრების ხარისხი და ამ ადამიანებისთვის იმ პოზიტივის შექმნა. კაცების შოუ არ არის ეგ? მილანის გიდა გამაგზავნო. ყველაფერი მოსინჯება. ეგ შეიძლება რომ მოვიფიქროთ. რა თქმა უნდა, ძალიან კაი ინიციატივა, რა თქმა უნდა, ყველა დაგიდგებით და ერთად დავდგებით გვერდით ამ კარგი გადაწყვეტილების წინაშე და გვერდით. ანა, იცი ამინდა რომ გკითხოთ, მე როგორც ვიცი, ახლა ერთ-ერთ გოგონას ჭირდება ჩვენი ერთ მუშტად შეკვრა და არაერთხელ გაგვიკეთებია ეს ჩვენ. მოდი გავაჟღეროთ და ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს. ქეთი ქინკლაძე გახავთ. ამონათდება ახლა ანგარიშის ნომრები და ქეთი ქინკლაძე გახავთ ჩვენი პაციენტი, ჩვენი ორგანიზაციის აქტიური წევრი და სწორედ მილანის Fashion Week-ის სანამდე ასე საორგანიზაციო პერიოდი იყო, მაშინ აღმოჩნდა რომ მიმართე, აღმოჩნდა რომ მასთან დაბრუნდა, ხდება ასეთი შემთხვევებიც. ხდება ასეთი შემთხვევებიც და ეხლა უნდა გაიაროს ქეთიმ სწორედ იმ მედიკამენტით მკურნალობა, რომელიც ამ წუთას რეფერალური დაფინანსებით არის, ასე კეიდრუდა და ძალიან გვჭირდება ეხლა საზოგადოების თანადგომა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ორგანიზაცია მაქსიმალურად აქტიურად ვეცდებით, რომ პროგრამულად უკვე იყოს ხელმისაწვდომი ქეთისთვის და არა მხოლოდ ქეთისთვის, იმიტომ რომ
უამრავ პაციენტს სჭირდება ეს მედიკამენტი და მოკლედ ეხლა ის ეტაპია, რომ ქეთის აუცილებლად აი ასე საზოგადოების მობილიზებით ჭირდება დახმარება. ეს არის ესეთი რთული ეტაპი ახლა ჩვენთვის. თორე ის რომ აუცილებლად მივაღწევთ ამ დაფინანსებებს მაგაში ეჭვი არ მეპარება, იმიტომ რომ გვაქვს ამის გამოცდილება. თუ შეიძლება ერთ ვიტყვი, ვფიქრობ ნელ-ნელა ჩვენ ორ შემთხვევაში მეცხოვრების ამ ეტაპზე ასე ვარ 62 წელიწადში რომ კონკრეტულად ერთი ადამიანის თუნდაც ოდნავი დახმარება ფსიქოლოგიური, მატერიალური თუ სხვა, ჩათვალე რომ მთელი სამყაროს დახმარებაო. ჩვენ სულ ამაზე ვართ რომ ხო, მაგრამ აი ყველას ერთად ვერათუ ერთი ადამიანი ჯგუფის კი ვერ შეძლებს. ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ რომ ფსიქოლოგიურად თუ ადამიანურადაც ის ადამიანი, ვისაც ახლა ვლაპარაკობთ, ეს არის და უხერხული არ არის თუ არ შემიძლია რომ მთელ დედამიწას მოვფინო ეს დახმარება. ერთი გადარჩენილი ან დახმარებული ადამიანი ესეც ხომ მნიშვნელოვანია. მე ადამიანი ფიქრობს, ეხლა რომ ამას დავეხმარო, მე სხვა მეტყვის შენ რატო ვერ დამეხმარე და მოდი საერთოდ გავემიჯნო, ხო? ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომ თუ შემიძლია ის უნდა შევძლო ერთ ადამიანთან და არ უნდა შემეშინდეს სხვები, მე რატომ იტყვიან სხვა რამეს. ადამიანი იმისთვის არო რაღაცა თქვას, ხო? მე უნდა ვიყო მართალი ჩემ თავთან. რა თქმა უნდა, კიბო გადატანისთვის ეს კიდევ უფრო იური სათქმელია. ცხოვრობს აქ და ახლა და აღარ ვაკეთებ იმას, რაც ბედნიერს არ ვხდის პირადად მე. ეგ როგორ? ძალიან მარტივად, ხო? და ის ვალდებულება თუ ეს აუცილებელი ვალდებულებაა, მაშინ განვაწყობ თავს ისე რომ ამის აღსრულებამ გამხადოს ბედნიერი. აუცილებლად. და რა სიტყვის ის რა სიტყვის? ხალხი იგზავნა რაღაცა თქვა, პატივისცემა მათ თავისი, მაგრამ მე თუ იმათი აზრით ვიცხოვრო, ვიღაცა შემაქებს, ვიღაცა მაძაგებს, როდის ვიცხოვრო, ჩემი გავბედე და გავხდი ის ვინც ვარ 2021 წლის 27 დეკემბერს გაკრული მაქვს და ვარ ის ვინც ვარ. კი ბატონო. რომ უცებ რომ მოვასწროთ, ალბათ კი, შეჯერებისკენ წავიდეთ. ხო, არა, ტელევიზორიდან ეს ძალიან რთული არის, რომ გადმოაკოპირო ანგარიშის ნომერი და ვისაც სოციალური ქსელი აქვს, ახლა ვახსენეთ, ქეთოსთვის ქართულად რომ ჩაწერო, სოციალურ ქსელში არის სპეციალური გვერდი შექმნილი და იქიდან ძალიან წყნარად მშვიდად შეძლებს ანგარიშის გადაკოპირებას და სოციალურ ქსელში ქეთოსთვის ქართულად რომ ჩაწერო, ჰეშტეგის გარეშე ქეთოსთვის. ჰეშტეგი არის ვეხმარებით ქეთოს და თვითონ გვერდს ქვია ქეთოსთვის და იოლანტოვის და ეს არის კონკრეტიკა. ბრავო მაინც. და სხვათა შორის იმას ვიტყვით, რომ წლების განმავლობაში მართლა ათასობით ქალის გადარჩენაში მივიღეთ როგორც ორგანიზაცია მონაწილეობა და რა თქმა უნდა ის საქმე რაც გაკეთდა და ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდა კურნალობა თუნდაც რომელიც ხო არ იყო აქამდე და 2024-დან არის დღეს შემიძლია თამამად თქვა რომ აი ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებთ და ამიტომ პეტიციაზე ხელმოწერა კიდევ ერთხელ უმორჩილესად გთხოვთ, იმიტომ რომ ამით მართლა ძალიან ბევრი ადამიანის გადარჩენა შეუძლია. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ანა თუ შეიძლება გამოგეხმაურები სულ ცოტა ხნის რამდენიმე წუთის წინ ახსენე დედა და მეც დედა ჩემის მაგალითად ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ დედებზე რომ აი ესე არ დადიან ხანდახან აი თქვენ მეგობარზე მაქვს ამ შემთხვევაში სტუდენტობის სტუდენტობის მეგობარზე დიახ და არასდროს არ უთხოვია რომ აი რაღაც წამეკითხა ეთერში ან მისი წერილი ან ეხლა ძალიან მთხოვა რომ მირეკავდა ეთერში რომ ძალიან გთხოვ ჩაიხედე თუ შეიძლება იმიტომ მოგწერე რაღაცა და მინდა რომ წაგიკითხოთ იმიტომ რომ და თან წერს რომ მე რიგითი მოქალაქე უბრალოდ როგორც ტელეეკრანთან ჯდომი ადამიანი ისე მინდა რომ წაუკითხოთ ჩემი ძალიან დიდი სიყვარული ანუ ძალიან დიდ სიყვარულს კითვლით თქვენ და შემდეგ უკვე არსენს უთხარი შენ ბევრი ადამიანისთვის საყრდენი და შვება ხარ მე კი მე ამაყება რომ შენი მეგობარი მქვია გიორგის დიდი მადლობა მისი არსებობისა და მოღვაწეობისთვის ასე თქვენ მაგალითები ხართ ძალის მიმცემები ხართ და რაღაც ძალიან დიდი მესამე კურსის სტუდენტები ვიყავით ერთმანეთს ძალიან დიდი იმედის მომცემები ხართ იმ ადამიანებისთვის რომლებიც ახლა ეკრანს მიღმა სხედა და იმედი მაქვს დედა რომ გაითვალისწინებ რაღაცეებს და რაღაცა სახვეწრად არ გამიხდი კიდევ წასვლას და ჩეკაპის გაკეთებას იმედი მაქვს დედა ეხებოდა ყველას აპარატური მოვალ სახში თქვენთან სიყვარული მადლობა დიდი მადლობა ბევრი და თბილი მადლობა
მადლობა ბატონო. მადლობა მე თქვენ. ძინით ხელშიც მოვალთ. აუცილებლად მაიში ველოდებით. შეგიძლიათ, მაგრამ მე რომ ბევრჯერ მართლა ვიტირე ზოგი ცრემლი აქ პირდაპირ გაგებითაც თქვენ რომ წერთ გიწევთ ეს ამბავი თუ უკვე კარგი იმუნიტეტი გაქვთ? ეგ დავტოვოთ შემდეგი ეთერის თემა. ძალიან საინტერესოა. იქთან ერთად ვისაუბროთ მაგაზე აუცილებლად. შემდეგ ეთერში მეც შეგელოდებით. აი შეგელოდებით ციგნთან ერთად. პირობა აღებულია. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ძალიან მადლობა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. უკვე მაყურებელიც ძალიან კარგად ხედავს თვალსაჩინოა ჩვენი სტუმარი. მოდი პირდაპირ ჯობია რომ წარვადგინო ნენსი ვოლანდი, რომელიც რა თქმა უნდა თუ არ არის დღეს მოსული ძალიან საინტერესო თემით არის ჩვენთან. ესე იგი, არ ვიცი, მე მგონი ანამდანიკამ ესე ინფორმირებულები არ იყვნენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მაგრამ მე გადასარევად ინფორმირებულები ვფლობდი. მე ვფლობდი არაჩვეულებრივ პლატფორმაზე, რომელიც შეიქმნა ახლა. თერგი სახელად, რომელიც მე რომ ბევრი არ ვილაპარაკო, ნენსი, ჯობია რომ შენ დაგითმო ეს დრო და უფრო კარგად და გარკვევით მოუყვე ჩვენს ტელემაყურებელს, რაზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ მე რეგისტრაცია რა შეჭირდება თერგი? ამ შემთხვევაში ახლა უცხო ტელემაყურებელს. თერგი ხო რას გულისხმობს? თერგი. კი. ესე იგი, თერგი არის პლატფორმა, რომელიც შეიქმნა სამოქალაქო მოძრაობაში ჩართული აქტივისტების და პროგრამისტების მიერ. გიორგი ჩუგოშვილი არის ერთ-ერთი free business-ის მფლობელი და საბა ჯაჯანიძე სინათლის მოძრაობის დამფუძნებელი. და გადავწყვიტეთ, რომ ესე ერთად რაღაც გაგვეკეთებინა ისეთი, რაც პროტესტში ჩართულ ადამიანებს უფრო კარგად დაგვანახებდა ერთმანეთს და დავინახავდით რამდენი ვართ. უფრო მეტი კოორდინაციისთვის, მაგალითად იმისთვის, რომ რაღაც მარშები არ დაემთხვეს ერთმანეთს, იმიტომ რომ იქ გვაქვს სია და ადამიანები ხედავენ, როდის რა მარში არის დაგეგმილი და უკეთ მერე შეუძლიათ, რომ გაიგონ, როდის რა არის, რომ არ დაემთხვეს ერთმანეთს. ასევე გვაქვს ველი, სადაც წერია ჩვენი პატარა გამარჯვებები, რასაც მივაღწიეთ 100 დღის მანძილზე, იმისთვის, რომ არ დაგვავიწყდეს, რამდენს მივაღწიეთ და ნამდვილად ბევრს მივაღწიეთ. ცოტა რთულია, როცა პროცესში ხარ ჩართული, ამის დანახვა და გააზრება. როგორ უნდა ვიპოვო ბოდიში? აი, თერგი წერტილი აპ. ჯერჯერობით აპლიკაცია არ გვაქვს, მაგრამ ცოტა ეს გრძელი პროცესია და ეგეც იქნება მერე. თუმცა საიტის დიზაინი ისე არის გაკეთებული, რომ აპლიკაციასავით არის მორგებული ტელეფონზე. აჰა, კი, ნამდვილად, აი, შევედი. ნახო როგორ მარტივად არის ყველაფერი მოცემული, აწყობილი საათი. პლატფორმა არის სრულიად ანონიმური. ანონიმურია, კი, ერთადერთი ის არის, რომ ბოტებისგან თავის დასაცავად ტელეფონის ნომერი შეგყავს, რომ კოდი მოგივიდეს და გადახვიდე მერე. სულ ეს არის. ამ ტელეფონის ნომერს ვერავინ ვერ ხედავს, ყველაფერი არის ანონიმური. მივაგენი. რას მიაგენი? რა მაგარია, ძალიან საჭირო რაღაცა არის, კი, რაღაცა მგონია, რომ სამაგიდო აპლიკაციასავით უნდა გახდეს ყველასთვის, ვინც პროტესტში მონაწილეობს, იმიტომ რომ მე ვიტყვებ, რომ ცოტა ხანში აღარ დაგჭირდება არც ეს აპლიკაციები და არაფერი მსგავსი, მაგრამ ხო, ეხლა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და მე სულ ვამბობ ხოლმე, ხო, იცი, არ დაგჭირდება ძალიან, მაგრამ იმ პროცესების მიმართ, რაც დღეს ვითარდება, მაგრამ აუცილებლად დაგჭირდება მომავალი მთავრობისთვის. მომავალ მთავრობამ იცის ალბათ უკვე რადგანშიც იქნება აუცილებლად აბა რა გაითვალისწინებს წინასწარ ყველაფერს ხო კი სამუზეუმო ექსპონატები გვაქვს ძალიან კარგი ნამდვილად დიდებული მართლა ყოველგვარი ხუმრობის გარეშე კარგი მუზეუმი შეიძლება გაკეთდეს იმ რეალობიდან რაც ახლა გვაქვს სამწუხაროდ ხო ესე იგი ნესი თქვენ თქვით რომ იქ არის ინფორმაცია რას მივაღწიეთ მე გამოგერთეთ ცოტა ხანი რა არა ჩვენ ვისაუბრებთ კარგი რამეა კი მეტნაკლებად გვახსოვს რაღაცები თუმცა აი ჯგუფი დაიტოვე მაგალითად ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ყველაფრის მობილიზება ხდება ყველა ერთ მუშტად ვიკვრებით და ასე შემდეგ ძალიან ბევრ საქმეს ხო აკეთებთ და ადამიანები აკეთებენ მოკლედ ჯგუფ დაიტოვეში ამ შემთხვევაში აი მოდი გავიხსენოთ
თუნდაც დასაბამიდან ის 100 ძალიან რთული 100 დღის მოყოლა ახლა ამ შემთხვევაში, მაგრამ აი კონკრეტულად რაზე აქცენტები გაკეთებული ჩვენს პლატფორმაში, რა მიღწევებზეა აქცენტები გაკეთებული? მიღწევები არის საერთაშორისო დონეზე, რასაც მივახციეთ, რა თქმა უნდა. იქ კიდე რაღაც პატარა გამარჯვებები, თუნდაც ნაძვის ხის ამბავი, რომელიც ჩვენთვის იყო ძალიან დიდი რაღაც და მე მინდა გამოვყო როგორი რაღაც იცი, აი პიროვნულ დონეზე როგორ შევიცვალეთ. ეს არის ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, როგორც მე არასდროს არ მეგონა, რომ ამდენის ატანა, გადატანა და გაკეთება შემეძლო, ისე თქვენც ალბათ და ყველას, ვინც არის პროტესტში ჩართული, რამდენად თურმე შეგვიძლია რომ ერთიანები ვიყოთ, ერთმანეთზე ვიზრუნოთ, ამდენი რაღაც უანგაროდ გავცეთ ერთმანეთისთვის და რა თქმა უნდა პირველ რიგში საქართველოსთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემი იდეა იქნება, რომ ერთი სტატია მაგაზეც დავწეროთ იქ, რომ რამდენი ვისწავლეთ, რომ შეგვიძლია, რომ 3 თვე, ძალიან ცივი 3 თვე ვიდგეთ ქუჩაში, მართლა უტეხად და გადავკეტოთ ის გზა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ჩვენ ციხეში 50 ადამიანი გველოდება და მათთვის იქნება ყველაზე გულდასაწყვეტი, თუ ერთხელ გაიგებენ, რომ რუსთაველი არ გადაიგედა რაღაც მსგავსი. ამიტომ ესაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ პირველი რაღაც არის, რაზეც ყოველთვის მიფიქრება, რას მივახციე. თვითონაც ნათქვამი აქვს, როგორი სტიმულია მათთვის გებულობენ, რომ რუსთაველი ისევ გადაიგედა. კი, და როცა მათ სასამართლოებზე ვხედავთ, როცა იღიმიან, ეგ იმას ნიშნავს, რომ ჯერ კიდე არ დაუკარგავთ იმედი, ამიტომ ჩვენც აუცილებლად ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. ხო, ეს მიღწევები გვაქვს, მე ჩემთვის პირადად საერთაშორისო დონეზე ეს არ აღიარება, ერთ-ერთი ყველაზე კარგი მიღწევაა და აუცილებლად იმოქმედებს მომავალ პროცესებზე და კიდევ გვექნება ძალიან. ეს თუ არის აი დაგეგმილი აპლიკაციაში კიდევ ახალი, ასე ვთქვათ, ფუნქციების, ახალი ინფორმაციების, ახალი რაღაც კი, ჩვენ აპლიკაციაში აპლიკაციად გადაიქცევა ეს იქნება კი, ეს ცოტა გრძელი პროცესია, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ კომფორტულია, როცა აპლიკაცია. კი, ეხლა ჩავთვალეთ, რომ უბრალოდ რაღაცა სიახლე იყო საჭირო. და უკვე იმისთვის, რომ ცოტა გავცოცხლდეთ, მოვიდა გაზაფხული, დათბა და რაღაცა უკვე უნდა დავიწყოთ, რაღაც მოძრაობა. და ეს გვეხმარება, ამიტომ ცოტა მალე გავუშვით ეს საიტი და აპლიკაციაც იქნება. აუცილებლად ექნება ნოტიფიკაციები, რომელიც შეახსენებს ადამიანებს თუნდაც ამ გამარჯვებებს, თუ ვინმე ჩავარდება ნიჰილიზმში და ხდება ხოლმე, ხო, ყველას გვაქვს ეს რაღაცა წყვეტა ემოციური. აპლიკაცია შემოულაწუნებს. ხო, აპლიკაცია ეტყვის, რომ აი, ყველაფერი კარგად არის, მოდი ისევ რუსთაველზე და მოდი ერთად გავაპროტესტოთ. კიდე გვაქვს ველი, სადაც შეუძლიათ ადამიანებს, რომ მოგვაწოდონ იდეები, რას თვლიან საჭიროდ, რომ დავდოთ ამ ჩვენს აპლიკაციაში, პლატფორმაზე. და ხო, ნუ ეს არის ჯერჯერობით ამ ეტაპზე, რაც გვაქვს და რაც მთავარია ის, რომ შეგვიძლია ესე სადაც და მოვწიჭკავთ ბოდიში, რომელ დღეს მივდივართ აქციაზე და ხო, რაღაცნაირად დავინახავთ ხო ერთმანეთს და იმედია რომ მეტი ადამიანი დარეგისტრირდება, რომ რეალური ციფრი ვიხილოთ მერე რამდენი დავდივართ აქციებზე. ხო, და ერთი და თითო და ორი კაცი. ხო, და კაი როგორც გვაბრალებენ ხო. კი, და ძალიან კარგი ფუნქცია აქვს კიდე, რომ ვინც რეგისტრირდება, იქ ერთი ველია, სადაც მისი უნიკალური ლინკი აქვს. და ამას თუ გაუგზავნის თავის მეგობრებს, ისინი თუ დარეგისტრირდებიან ამ ლინკით, ამ ადამიანს მიეწერება ეს ადამიანი და ამით შეგვიძლია ხო, აქაც გაჩვენებს ხო, შენი მოწეული, ერთმანეთს ვინ უფრო მეტი ადამიანი მოიწვია, ჩემს ანგარიშზე უკვე 700 ადამიანია. ოპა, სერიოზული ციფრია. და შეგიძლია შემეჯიბროთ. შემეჯიბრებით მე. მაგრამ აქვე დავაანონსებ კი არ დავეთქვი მაყურებელს, ალბათ თემატურიც იქნება, რომ ახალი თეატრი აგრძელებს კვლავ მანიფესტს სვლას რეგიონებში და დღეს მოვდივართ გორში, სად ვართ, რომელ კამერას? მოვდივართ გორში, ჩემო ძვირფასო გორელებო და ერთად გადავცუროთ სხვა, ეს არის მეხუთე ტალღა და ვნახოთ რა იქნება. რომ საათზე იქნებით გორში? 6-7-ზე ზუსტად არ მახსოვს საერთოდ მე უფრო ადრე ჩავალ რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. ადრე რომელზე დაიწყება წერია აქ და ეხლა რა გინდოდა რატო დამარხდი? იმიტომ რომ გორელებს აინტერესებთ რომ საათზე იწყება მანიფესტი. მოდი, ხო, მაგრამ გავაცნოთ რა თქმა უნდა.
17 19 საათზე. 7-ზე მეტი ხო თქვი? ხო, ჩვენ საღამოს 7 საათს. უფრო ადრე ჩამოვალთ, რა თქმა უნდა, შეგხვდებით თქვენ, ვისაუბრებთ და რა თქმა უნდა, ეს არის ადგილი, სადაც შეგიძლიათ რომ თქვენი სიტყვა თქვათ, ჩვენ მოგისმინოთ, ჩვენ არ მოვდივართ მხოლოდ იმისთვის, რომ ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ, აუცილებლად მოგისმენთ და გავითვალისწინებთ და ეს არის დიალოგის რეჟიმი, მხოლოდ და აბა ჩვენ ვიცით. ხო, და გორი არის ის ადგილი, რომელმაც არის იმით აუღწერელი რამ გადაიტანა და დღემდე გრძელდება. რეალურად. კი და ყველაზე კარგად იციან ალბათ რას ნიშნავს. მაგასაც ჩავამატებთ ჩვენს პლატფორმაზე თქვენს ივენტსაც. ხო, აუცილებლად, მაგრამ ნაწილია ამ ყველაფრის ძალიან სერიოზული ნაწილი თან მოგეხსენებათ, იმიტომ რომ თეატრალებს ძალიან დიდი და ესეთი კი, ჩემთვის ხელოვნება ყველაზე ესეთი ცეცხლოვანია და ძალიან შეეშალათ რომ ხელოვნებას შეეხნენ ჩემს. კი და აი სხვა შესეთყობათ კიდევაც ხან რომ ძალიან ამას თითქოს არ გვაჩვენებენ, მაგრამ ეს შეუიარაღებელი თვალი ძალიან კარგად ჩასო ძალიან ეშინიათ. ხელოვნების, იმიტომ რომ პირველი დარტყმა თუ კი სადმე ასე ვთქვათ გააკეთეს, ეს იყო ხელოვნებზე და ხელოვნება ყოველთვის ასია, თავისუფალია და თავის სიტყვას ყოველთვის ამბობს, რაც თავარია. ნენსი, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად. მე იმეც ვიტოვებ რომ თერგი გახდება ისეთივე მნიშვნელოვანი როგორც დაიტოვე, ისევ შეიყვარებს როგორც შევიყვარეთ დაიტოვე, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად და მე სხვა შეს კიდევ ერთი ახალი ამბავი აბა კი ბატონო ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გაეროს ქალთა ორგანიზაცია და ბაზარი ორბელიანზე მეწარმე ქალების მხარდამჭერ გამოფენა გაიყიდვას მართავენ დიახ რომელშიც 30-მდე მეწარმე ქალი მონაწილეობს გამოფენაზე წარმოდგენილია საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ქალების მიერ შექმნილი პროდუქცია ასევე მნიშვნელოვანია ისიც რომ გუშინ 8 მარტს გაეროს ქალთა ორგანიზაციასა და ბაზარი ორბელიანს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა უფრო ვრცლად კი აუცილებლად უნდა ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში ასე რომ გიტოვებთ სიუჟეტს და არ ვიცი ჩვენ საინფორმაციოზე გავდივართ თუ არა გავდივართ საინფორმაციოზე და საინფორმაციოს შემდეგ ძალიან მალე დაგიბრუნდებით დროებით ნენსი დიდი მადლობა მადლობა დროებით ბაზარს და გაეროს ქალთა ორგანიზაციას შორის გაფორმდა ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს მეწარმე ქალების მხარდაჭერას. შესაბამისად, ყოველთვიურად დღევანდელი დღის შემდეგ, თვეში 3 დღის განმავლობაში მეწარმე ქალებს გადაეცემათ ჩვენთან სრულიად უსასყიდლოდ სივრცე, სადაც შეძლებენ თავიანთი არჩეულებრივი ნაწარმის გამოფენა გაყიდვას და ჩვენი სტუმრებიც შეძლებენ რომ ამ პერიოდში დაათვალიერონ და შეიძინონ მათი ნაწარმი. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ქალებისთვის, ქალთა უფლებებისთვის, მათი მიღწევების აღიარებისთვის. სწორედ ამიტომ ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, რომლის წყალობითაც ქალ მეწარმეებს მათი ბიზნესის განსავითარებლად კიდევ უფრო მეტი საშუალება მიეცემათ. ჩვენ გაეროს ქალთა ორგანიზაცია ბევრს მუშაობთ იმისათვის, რომ საქართველოში ქალები ეკონომიკურად და სოციალურად უფრო გავაძლიეროთ. ვამარტის აღნიშვნას ამაზე უკეთესად ვერც კი წარმოვიდგენდი. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი საქმის დასაწყისი, რადგან საშუალება მიეცათ ქალმეწარმეებს როგორც რეგიონებიდან და სოფლებიდან, ასევე ქალაქებიდან, რომ ყოველთვიურად ჩამოიტანონ თავიანთი უნიკალური პროდუქცია და აქ ორბელიანის ბაზარზე გაყიდონ. ეს ღონისძიება, რომელიც დაიგეგმა ბაზარი ორბელიანის და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ პირადად ჩემთვის და მეწარმე ქალბატონებისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. ეს გვაძლევს საშუალებას ჩვენი პროდუქცია პირადად მივიტანოთ მომხმარებლამდე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხელშეწყობისთვის უღრმესი მადლობა ბაზარს და რა თქმა უნდა გაეროს ქალთა ფონდს. ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი ღონისძიებების ორგანიზება ქალი მეწარმეებისთვის, მით უფრო მათთვის, ვინც რეგიონებში ცხოვრობ და არ გვაქვს საფსალო გაყიდვების მაღაზიები და შესაძლებლობები. მით უფრო სოციალურ მეწარმეობას კიდევ დამატებით თავის სოციალური მისიები გვაქვს და ამის მისაღწევად
ძალიან მნიშვნელოვანია მოკლედ ურთიერთობები პირისპირ მომხმარებელთან. დავბრუნდით, ანა, პირდაპირ ეთერში. კი ბატონო, მე არსენ გვენტაძის დატოვებულ კალენდარს გადავხდი. ხო, არაჩვეულებრივს ნამდვილად და აღნიშნე ის ფაქტი, რომ ნიკას გარეშე დავბრუნდით მე და შენ ეთერშიდან გადაღებაზე ეჩქარებოდა და ვაპატიოთ ამიტომ. ვაპატიოთ, ისაპატიო მიზეზით, ასე ვთქვათ, გავათავისუფლეთ და გავუშვით დღეს ბოლო ჩვენი ფინალური ბლოკიდან, ასე დავაკვირდით. ხო, არა და ყველაზე გემრიელი ლუკმა ბოლოს მოვიტოვეთ და იყოს ახლა ამ ყველაფრის გარშე. გემრიელი ლუკმაო შენახსენე და რომელი გემრიელი ლუკმა დავიტოვეთ რომ დაუკონკრეტო ჩვენს რომელი და ალბათ მაყურებელიც მიხვდებოდა მაიხერხეულიძის ექიმის რჩევები, თუმცა დარწმუნებული ვარ ნიკა მერე რომ მორჩება გადაღებას გადაახვევს და უყურებს აუცილებლად, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს უყურებს მაიასთან. თან დავსწრენ თუ შეიძლება ის რომ გემრიელ ლუკმას რა თქმა უნდა ქალბატონი მაია თავისთავად წარმოადგენს თავისი რჩევები ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები. გემრიელობასთან ერთად კბილ ქვეყანასაც არ აკლია ეს ყველაფერი, მე მგონი. თუ გემოს მივადგებით და გემოვნებას საერთოდ. ამ შემთხვევაში ტკბილი ქვეყანა ნამდვილად გარანტია, ესე ვთქვათ, ტკბილი გემოვნებისა. კი, და გემრიელად ცხოვრება. ანა, ძალიან დიდი სიამოვნებით სხვათა შორის დავიპატიჟებ თავს ჩემს მდგომარეობაში, იმიტომ რომ მოგეხსენება უკვე ორი ვარ, უკვე რა დიდი ხანია ორი ვარ. როგორ მიხარია რომ თქვი, მე ყოველთვის მინდა და მე თქვა პირდაპირ ეთერში, მაგრამ თავს ვიკავებდი, უშენოდ არ მინდა და ეს ორივე მოდი მე არ ვიტყვი უარს თუ დამპატიჟებ კოკაკოლაზე. აუცილებლად შენ განაცვალე. იცი რა, ამ შემთხვევაში მე შემოგთავაზებდი ზეროს. სიამოვნებით. ჯობია რომ ამ შემთხვევაში უშაქრო კოკაკოლა მიირთვა. აბსოლუტურად გეთანხმები. თუ მაინც გინდა რომ მიირთვა. აი. ძალიან დიდი მადლობა. მე მივირთმევ, ჩვენ მივირთმევთ უბრალოდ კოკაკოლას და შენ შეგიძლია წარუდგინო ტელემაყურებელს და ნამდვილად დავიმშვიდობოთ კიდეც. კი, აუცილებლად. ესე იგი როგორც გითხარით, ექიმის რჩევები ქალბატონ მაიხერხეულიძესთან და მის სტუმართან ერთად მოვისმინოთ, გავიგოთ სიახლეები და ძალიან მნიშვნელოვანი ამბები და მე და მარიამი დაგემშვიდობებით შემდეგ შაბათ-კვირამდე, რა თქმა უნდა, ნიკასთან ერთად შემოგიერთდებით შაბათს. მომავალ კვირამდე ნახვამდის. რუბრიკას წარმოგიდგენთ ავერსის ბრენდი დეკლარი. დეკლარი, შვეიცარიული კოსმეტიკა ქალისა და მამაკაცის მგრძნობიარე კანისთვის. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ტრადიციულად ძალიან საინტერესო თემით ვართ ეთერში, თუმცა მანამდე შეგახსენებთ რუბრიკა ექიმის რჩევების სპონსორს. ეს არის შვეიცარიული პრემიალური ბრენდი დეკლარი, რომელიც სპეციალურად შექმნილია მგრძნობიარე კანისთვის. ბრენდი 45 წლიანი გამოცდილებით წარმოდგენილია მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში და ეს არის ბრენდი, რომელიც მთლიანად ორიენტირებულია შედეგზე. როგორც აღნიშნე, ძალიან საინტერესო გადაცემა გველის წინ და ჩვენ ვისაუბრებთ მხედველობაზე, კერძოდ კი ვისაუბრებთ მიოპიასა და ასტიგმატიზმზე, პრობლემაზე, რომელიც საკმაოდ ხშირად არის გავრცელებული და პაციენტებისგან საკმაოდ ხშირად ისმის ამ პრობლემების შესახებ შეკითხვები. დღეს ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენი გადაცემის სტუმარია, ექიმი ოფთალმოლოგი, ქალბატონი ნათია კობახიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ნათია. მოგესალმებით, მიხარია რომ თქვენთან ვარ. მეც ძალიან მიხარია რომ ისევ ჩემი სტუმარი ხართ. მოდით ვისაუბროთ, დავიწყოთ ალბათ ასტიგმატიზმით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გაიგონებთ, რომ აი მე ასტიგმატიზმი მაწუხებს, მაგრამ თვითონაც არ იციან რატომ თვლიან ეს პაციენტები და ზოგჯერ თვითონ წვიტავენ ხოლმე ექიმის გარეშე რა არის ასტიგმატიზმი, როგორ ვლინდება ასტიგმატიზმი. მიოპია, ასტიგმატიზმი, ჰიპერმეტროპია, ანუ პლუსი, მინუსი და ასტიგმატიზმი არის განსხვავებული ხედვა. განსხვავებული ხედვა, რომელიც ხშირად არის თანდაყოლილი. ასტიგმატიზმი იყო პირველი, რაც მკითხეთ. ეს არის რქოვანის თვალის წინა გარსი, საიდანაც შუქი შედის პირველად თვალში, ამ წინა მონაკვეთის სფერულობის დარღვევა. ძალიან ხშირად თანდაყოლილად. ამიტომ შესული სხივი ვეღარ გარდატყდება თანაბრად, რის გამოც მისი ფოკუსირება ბადურაზე ვეღარ ხდება. ამიტომ წინ საჭირო ხდება მოთავსება მინის, რომელსაც სპეციალურ გრადუსზე ვაყენებთ, რომ თავი მოუყაროს ამ სხივებს და მისი ფოკუსირება მოხდეს ბადურაზე, შემდეგ სიგნალი წავიდეს ტვინში და ჩვენ პაციენტმა დაინახოს.
თუ ასტიგმატიზმი აქვს, ეს არის განსხვავებული მხედველობა. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ პაციენტი ვერ ხედავს, ხო? არა, არ გააჩნია ასტიგმატიზმის ხარისხს. არიან პაციენტები, რომელმაც საერთოდ არ იციან ამის შესახებ, მოდიან ჩივილებით, რომ სუბუქი ბუნდოვნება, სუბუქი დისკომფორტი, რაღაცა დეტალების განურჩევადობა და კონსულტაციის დროს აპარატული კვლევებით აღმოჩნდება, რომ ეს არის ასტიგმატიზმი და შეიძლება ეს პაციენტი იყოს უკვე 30 წლის, იყოს 25 წლის, არ მისულა ექიმთან და ამის შესახებ არ იცის. ამიტომაა საჭირო, რომ პაციენტები წინასასკოლო პერიოდში მაინც ესტუმრონ ოფთალმოლოგს, რომ დროულად მოხდეს ასეთ შემთხვევაში სათვალის შერჩევა. და ეროვნული რეკომენდაცია მოიცავს აუცილებლად ოფთალმოლოგის კონსულტაციას სკოლაში წასვლამდე მაინც. ჩვენი პედიატრები კი ბატონო, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ გამოვავლინოთ თუნდაც მიოპიის არსებობას, რომელიც ხშირად არის ხოლმე ასტიგმატიზმთან ერთად. ხშირ შემთხვევაში პაციენტები აკითხავენ პედიატრს სხვა ჩივილით, როგორც არის თავის ტკივილი, თავბრუსხვევა და ვთქვათ, ეს ჩივილი განაპირობებს ხოლმე იმას, რომ გარდა ვთქვათ ნევროლოგისა, ზოგიერთ შემთხვევაში რაღაცა კვლევები ჩვენ ჩავატაროთ, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თავის ტკივილი და ხშირად ასევე მომისამართებთ ხოლმე ოფთალმოლოგებთან, იმიტომ რომ არც თუ ისე იშვიათია, როდესაც თავის ტკივილი და ვთქვათ თავბრუსხვევა არის დაკავშირებული თვალის პრობლემებთან და მით უმეტეს დღეს, როდესაც ეკრან დამოკიდებულება გახდა ძალიან სერიოზული პრობლემა. რამდენად ვთქვათ რისკის ქვეშ აყენებს ეკრანი იმ პაციენტებს, რომელთაც აქვთ უკვე მიოპია, თქვენ ბრძანეთ ახლა რომ თანდაყოლილია და აი არის თანდაყოლილი მიოპია, ასტიგმატიზმი, ასეთ შემთხვევაში ეკრანი გარკვეულწილად რა თქმა უნდა ქმნის თუ არა პრობლემას? კი, რა თქმა უნდა, ქმნის პრობლემას, იმიტომ რომ თანდაყოლილი მიოპიის გარდა შეიძლება ჩამოყალიბდეს ახლომხედველობა დიდხანს მხედველობითი ფუნქციის დატვირთვით ახლო მანძილზე. იმიტომ რომ კუნთი, რომელმაც უნდა დაგვანახოს შორს და ახლო სულ მუდმივად არის ესეთ მდგომარეობაში, რომ ამ კუნთს უწევს მუშაობა ახლო მანძილზე ხედვისას. და ამიტომ თვალი გადაიქცევა ახლო მხედველად. ამიტომ ხშირად ეს მდგომარეობა განავითარებს აკომოდაციის სპაზმსაც, რომელსაც თავის ტკივილი ახლავს. ამიტომ პედიატრებისგან ნამდვილად ბევრი პაციენტი მოგმართავს მათი რჩევით, რომ განსაზღვროთ ეს ხო არ არის ასოცირებული მხედველობის პრობლემასთან ეს თავის ტკივილი და ხშირად გამოვლენილა ასეთი შემთხვევები, რომ მის უკან დგას ახლო მხედველობა, რომელიც არ არის კორეგირებული სათვალით, ან არის აკომოდაციის სპაზმი, რომელიც გარკვეული რეკომენდაციის გაცემას ჩვენგან მოითხოვს. მოდით ახლომხედველობას ვთქვათ რა არის, უთხრათ ჩვენს მაყურებელს და აქვე ვთქვათ ასტიგმატიზმის და ახლომხედველობის შემთხვევაში რა გამოკვლევა შეიძლება დაჭირდეს პაციენტს და ვთქვათ როგორი არის მკურნალობის ტაქტიკა ასეთ დროს. სტანდარტული კვლევის დროს მიოპიას არის ახლომხედველობა, ანუ მანძილზე ვერ შორს ვერ ხედავს. ეს პაციენტი ახლოს ძალიან კარგად ხედავს და შეიძლება სკოლის ასაკის პაციენტი მასწავლებელმა აღმოაჩინოს, მშობელმა შეენიშნოს, ან თუ მშობლები არიან ახლომხედველები ძალიან ხშირად თავის შვილსაც აკონტროლებენ, მაგრამ ისევ სკრინინგი, რომლის შესახებაც თქვენ განმარტეთ, ძალიან მნიშვნელოვანია წინასასკოლო პერიოდში, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში სწორად დანიშნული სათვალე და დროულად დანიშნული სათვალე არის პირველი რიგის დახმარება, ესე ვთქვათ, რომ თვალს ვასწავლოთ კარგად ხედვა, სანამ არის პატარა ასაკის. ამიტომ სათვალი არის პირველი რიგის დამხმარე საშუალება ასტიგმატიზმის შემთხვევაშიც და მიოპიის შემთხვევაშიც. ხშირად ამბობენ ხოლმე ბავშვები უარს სათვალეზე და თქვათ რაღაცნაირად ან მხოლოდ გარკვეულ პერიოდში იყენებენ მას, არ არის ეს მუდმივად, ამას შეიძლება დააზიანოს შემდგომ მხედველობა. რისკის ქვეშ აყენებს თუ არა მათ თვალს. სხვათა შორის ტენდენცია ახლა ბოლო დროს რო ვაკვირდები, არის ისე, რომ ძალიან მოწონს სათვალის სარგებლობა. ბევრი გახდა ასეთი პაციენტი გარშემო, კლასშიც მეგობრები, ამიტომ აი ეს ადრე თუ უფრო სტიგმატიზირებული იყო, დღეს იმდენად არა. მაგრამ რა თქმა უნდა ეს მაინც ადამიანზეა დამოკიდებული. ზოგიერთი პაციენტი როცა სათვალეში ხედავს და აღმოაჩენს, რომ როგორია განსხვავებული სიმკვეთრე, ხარისხი, ფერი, ძალიან ბედნიერია ამითი. ამიტომ მას პირიქით მოწონს მისი ამ სათვალის სარგებლობა. ესეც ალბათ ადამიანზეა დამოკიდებული. თუ არ ვისარგებლეთ არიან პაციენტები, რომლებიც გვიან მოგმართავენ და თქვათ გვიან ასაკში ვარგებთ სათვალეს,
ადაპტირდებიან, თუმცა ცოტა უჭირთ ადაპტირება, განსაკუთრებით ასტიგმატურ სათვალესთან. ხო, ამიტომ ჯობია რომ ნელ-ნელა ტვინიც ადაპტირდეს და ფსიქიკაც ადაპტირდეს. აი, ახსენეთ ადაპტირება და მაინც მინდა რომ ჩაგეკითხოთ, რას ნიშნავს ადაპტირება ასტიგმატურ სათვალესთან? არის თუ არა ეს რაღაც გარკვეულ სირთულესთან დაკავშირებული? არის, გაჩნია როდის ვირგებთ. პატარა ასაკის პაციენტები, თქვათ, წინასასკოლო პერიოდის პირველ, მეორე კლასელები კომფორტს უქმნით, ხარისხიან ხედვას უქმნით და ამიტომ ურჩევნიათ რომ ეკეთოთ, მაგრამ თქვათ 30-ის, 35-ის უძნელდებათ, იმიტომ რომ გადაადგილება გარემოში გარკვეულ აბერაციებს იწვევს. და შესაძლებელია თავბრუს ხვევა და სხვა პრობლემები. ამიტომ შეიძლება გადადოს ეს სათვალე გვერდზე და არის შემთხვევები, რომ ერთი ექიმიდან მეორე ექიმთან გადაინაცვლებენ იმის ჩივილით, რომ თითქოს რაღაცა არასწორია, ან დამზადებაშია პრობლემა. მოდით რომ შევადაროთ ახლა ამ შემთხვევაში ვთქვათ ლინზა, ახლა საუბრობთ პატარა მცირე ასაკის ბავშვებზე, ლინზა და სათვალე. ვთქვათ ასტიგმატიზმის დროს ორივე რეკომენდაცია შეიძლება გაუწიოთ თუ არის რაღაც შემთხვევები, როცა ლინზა ჯობია სათვალის გამოყენება ეს არის აბსოლუტურად პაციენტის გადასაწყვეტი არჩევანი. სათვალე აუცილებლად და სათვალესთან ერთად შეგვიძლია ვისარგებლოთ ლინზით. თუმცა სასკოლო ასაკის პაციენტები ძალიან კარგად სარგებლობენ ლინზებითაც, ისწავლეს მათი გამოყენება, აქაც ადამიანს გააჩნია როგორ მოუვლის თვალს, როგორ მოიხმარს პრეპარატებს ლინზასთან ერთად დამატენიანებელს აუცილებლად, ასე რომ ხდება თვალის. კი, აუცილებელი, ამის გარეშე არა. ამიტომ ლინზა და სათვალე ერთად თანაცხოვრობენ. ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც გვეუბნებიან, რომ აი მიოპია დადგინდა, იყო ძალიან დაბალი და მერე თანდათან გაიზარდა და აი მე მგონი პროგრესირებადი მიოპია. მოდი ესეც თქვათ, რას ნიშნავს პროგრესირებადი მიოპია და რა შემთხვევაში შეიძლება გქონდეს. დიახ, ახლომხედველობა დაკავშირებულია თანდაყოლილი ახლომხედველობა დაკავშირებულია თვალის კაკლის ღერძის სიგრძესთან. ახლომხედველი პაციენტის თვალის კაკალი არის შედარებით გრძელი. ამიტომ შემავალი სხივი, რაზე ჩვენ წეგან ვისაუბრეთ ასტიგმატის შემთხვევაში, ვეღარ აღწევს ბადურამდე. ამიტომ წინ საჭირო ხდება მინის მოთავსება, რომ ფოკუსირება მოუყაროს თავი ბადურაზე. ამიტომ როცა პაციენტი იზრდება, მიზრდასთან ერთად ღერძის, ამიტომ ყოველთვის ვაკეთებთ პირველად პაციენტი როცა მოდის ოფთალმობიომეტრიას, ანუ თვალის ოპტიკური ღერძის განსაზღვრას და ამ ღერძს სულ ვაკვირდებით წელიწადში ერთხელ, იმიტომ რომ მოსალოდნელი ამ მინუსის მატება და მისი ხელშემწყობი ფაქტორები შეიძლება იყოს სწორედაც ახლო მანძილზე მხედველობითი ფუნქციის დატვირთვა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოზარდებმა დიდი დრო გაატარონ გარეთ. სხვათა შორის ახალი კვლევები იყო ბოლოდროინდელი შედარებით, რომ ბუნებრივი განათების პირობებში დიდხანს ყოფნა მიოპიის პროგრესირებას უშლის ხელს. სკოლებიც კი ჩამოყალიბდა, სადაც ახლომხედველი ბავშვები ბუნებრივ გარემოში მეცადინეობენ. ამიტომ მოთხოვნაც ესე ვეუბნებით ხოლმე პაციენტებს, კი შეზღუდული ეკრანის დრო, პერიოდული შესვენება მონიტორთან ყოფნის დროს აუცილებლად გვაქვს ესეთი 3-20-იანის წესი. ყოველ 20 წუთში 20 წამი, 20 ფუტის სიგრძეზე. გავიხედოთ უკვე შორს, ხო? მოვაცილოთ თვალი ეკრანს და გავიხედოთ შორს. და მარტივია, მაგრამ შესასრულება ცოტა ძნელი, თუმცა კარგ რეზულტატს დებს. ამიტომ მკურნალობის, მიოპიის და ასტიგმატიზმის ქირურგიული მეთოდები, ამაზე რა შეიძლება რომ გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად გამოიყენება და კი, ეს არის ოპერაციული ჩართულობა, რომლის შემდეგ პაციენტები ძალიან ბედნიერები არიან. და სათვალის მოხსნა. თუ პაციენტს არ უნდა ასათვალე როგორც აქსესუარი ატაროს, ასეთებიც არიან სხვათა შორის. კი, ძალიან ბევრს უხდება, მინდა ვთქვა. დიახ. ლაზერული ქირურგია. ლაზერული ქირურგია, რომელიც ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს საქართველოში. ბევრ ცენტრში ბატონი მერაბდუალი თავისი გუნდით პირველი იყო 25 წლის წინ, რომელმაც დაიწყო არაჩვეულებრივი რეზულტატებით დღესაც და ბევრი კლინიკა, რომელიც ახორციელებს არაჩვეულებრივი რეზულტატებით. ამიტომ მას წინ უძღვის წინასაოპერაციო კვლევები, რომ რქოვანი სისქე მოქცეს ამისი უფლება, ბადურის პერიფერია მოქცეს ამის უფლება და ქირურგთან ერთად ამ კვლევების რეზულტატად გადაწყდეს ჩართულობის განხორციელება და გადადონ სათვალე გვერდით.
ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო რჩევებისთვის. მადლობა თქვენ. პირველ რიგში აუცილებელია სწორედ რომ ოფთალმოლოგთან ვიზიტი არ დაგვაგვიზღდეს არც მოზრდილებს და არც ბავშვებში, განსაკუთრებით სკოლაში წასვლის წინ, იმიტომ რომ ამას აქვს მეტად ეს დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ ადრეულად აღმოვაჩინოთ პრობლემა, რაც რა თქმა უნდა მისი მართვას აუმჯობესებს და შესაბამისად გამოსავალსაც აუმჯობესებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნათია. იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენ კიდევ სიამოვნებით გესტუმრებით და ჩვენს მაყურებელს ტრადიციულად ჯანმრთელობას უსურვებთ. რუბრიკას წარმოგიდგენთ ავერსის ბრენდი დეკლარი. დეკლარი, შვეიცარიული კოსმეტიკა ქალისა და მამაკაცის მგრძნობიარე კანისთვის.